აა კიდევ ერთხელ სალამი. წარმოგიდგენთ რიგით მეორე ვებინარს საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურის ინკლუზიური და სპეციალური განათლების მხარდამჭერი ცენტრის ორგანიზებით. მე გახლავართ ბაია კუბლაშვილი, ცენტრის ინკლუზიური განათლების მხარდამჭერი მომსახურებებისა და რესურსების განვითარების მენეჯერი. გუშინ დავიწყეთ ვებინარების სერია, რომელიც დაიწყო ძალიან საინტერესო თემით, ძალიან აქტუალური თემით მიმდინარე პერიოდისთვის. ეს უკავშირდება მოსწავლეთა ტრანზიციას, პირველკლასელი მოსწავლეების სკოლაში ტრანზიციას და ვაგრძელებთ ძალიან სხვა მნიშვნელოვანი თემების განხილვით, რომელიც აქტუალურია სასკოლო საზოგადოების წევრებისთვის, მშობლებისთვის და ზოგადად იმ საზოგადოებისთვის, რომელიც საგანმანათლებლო დაწესებულებებთან არის კავშირში. დღევანდელი ჩვენი ვებინარის თემა არის სმენის სირთულეების მქონე მოსწავლეთა მხარდაჭერა და გვყავს ძალიან საინტერესო სპიკერი, რომელიც ამ თემაზე ისაუბრებს, ეს გახლავთ თეა გოჩიტაშვილი. თეა არის ჩვენი ცენტრის თანამშრომელი, კონკრეტულად ფსიქოსაგანმანათლებლო შეფასებისა და კონსულტირების სპეციალისტი, სწორედ სმენის დარღვევის მიმართულებით. შესაბამისად, ის თავისი კომპეტენციის ფარგლებში გაგვიზიარებს მნიშვნელოვან ინფორმაციას იმაზე, თუ რა არის ზოგადად სმენის დარღვევა და სხვადასხვა დარღვევის ხარისხის შემთხვევაში, როგორ შეიძლება დაიგეგმოს და განხორციელდეს მხარდამჭერი ღონისძიებები იმისათვის, რომ სმენის დაზიანების მქონე მოსწავლეები ეფექტიანად იყვნენ ჩართულები სასწავლო პროცესში და ის ბარიერები თუ გამოწვევები, რასაც ისინი შეიძლება აწყდებოდნენ სასკოლო კონტექსტში, მინიმუმამდე იყოს სკოლის მხრიდან დაყვანილი. შეგიძლიათ კითხვა-პასუხის რეჟიმისთვის გამოიყენოთ ჩატის ფუნქცია, მოგწეროთ კითხვები, რომელზეც აუცილებლად ვებინარის დასრულების შემდგომ მიიღებთ შესაბამის ამომწურავ პასუხებს. მიკროფონები გამორთულია ჩვენი მხრიდან, გამომდინარე იქედან, რომ რაიმე ტიპის ტექნიკური ხარვეზი საუბრის მიმდინარეობის პარალელურად არ შეიქმნას, თუმცა როგორც უკვე აღვნიშნე, ჩატის ფუნქცია შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. დღევანდელი თემით შევეხებით ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, თუმცა ჩვენ გავაგრძელებთ ინკლუზიურ განათლებასთან დაკავშირებული სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც ვებინარების შემოთავაზებას, როგორც იცით, ანონსდება ეს ყველაფერი ჩვენი სამსახურის მანდატური სამსახურის ოფიციალური სოციალურ ქსელში Facebook გვერდზე და შეგიძლიათ რომ ადევნოთ თვალი და სხვა მნიშვნელოვან თემების განხილვას მსგავსი ტიპის სამუშაო შეხვედრის ფარგლებში შემოუვეთ. მოკლედ, მე აღარ წავიღებ დიდ დროს შესავლის სახით ძირითადი ინფორმაცია გაგიზიარეთ. გადავცემ ახლა თეას სიტყვას, რომ წარგიდგეთ და გაგვიზიაროს პრეზენტაცია და მოკლედ საუბრის და თვალსაჩინოების პარალელურად წარმართოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. თეა გისურვებთ. ახლა მოგესალმებით, მოხარული ვარ დღევანდელი შეხვედრის და ძალიან მიხარია, რომ ამდენი მსურველი გამოჩნდა, რომელსაც აინტერესებს სმენასთან დაკავშირებული სირთულეები. შევეცდები ამ მცირე დროში მაქსიმალურად მოგაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა არის სმენის დაზიანება, რა თავისებურებები ახასიათებს მის განვითარებას და ასევე პატარა სტრატეგიები, რასაც გვიყენებთ სმენადაქვეითებულ ბავშვებთან სწავლების პროცესში. გავაზიარებ ეკრანს და ჩანს პრეზენტაცია.
დღევანდელი საკითხები, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ, შეეხება სმენის დარღვევის მქონე მოსწავლეთა სმენის თავისებურებებს და მასთან დაკავშირებულ საგანმანათლებლო საჭიროებებს, ასევე სმენის სირთულეების მქონე მოსწავლეთა სწავლების ხელშეწყობა, საკლასო გარემოს მორგება, როგორ ხდება სწავლების სტრატეგიები და რესურსების გამოყენება, სმენის დამხმარე ტექნოლოგიები შეიძლება დაგვეხმაროს ამ პროცესში სასკოლო სივრცეში და როგორ უნდა მოხდეს სკოლას, მშობლებსა და სპეციალისტებს შორის თანამშრომლობა, რათა მაქსიმალური მხარდაჭერა აღმოუჩინოთ სმენადაქვეითებულ ბავშვს სკოლებში. პირველ რიგში, სანამ დავიწყებთ სმენის დაზიანებაზე საუბარს, ალბათ უნდა გავიხსენოთ ზოგადად რა არის სმენა. ხო, სმენა არის ორგანიზმის უნარი, არეგრიფას, გარემოში არსებული ხმები, სმენითი სისტემის ძალიან საშუალებით. დიდი ბოდიში, თეა, შეგაწყვეტინა უნდა არ მიყვება სლაიდები საუბარს. კი ბატონო, სმენითი აღქმა, სმენითი სისტემა გვაძლევს საშუალებას, რომ ყურადღება მივაქციოთ და ამოვიცნოთ ჩვენ სიბრელ არსებული სხვადასხვა ხმები, ბგერები. გავარჩიოთ რისი ხმა არის ადამიანის საუბრობს, ცხოველის ხმა, ტრანსპორტის ხმა, ქალი საუბრობს თუ მამაკაცი საუბრობს, როგორ ხასიათზე არის და ასე შემდეგ, ხო? სმენითი სისტემით აღვიქვათ ჩვენს გარშემო არსებულ უამრავ მოვლენას, რომელიც დიდ გავლენას ახდენს შემდეგ ჩვენს ყოველდღიურობაზე, ჩვენს ბუნებაგანწყობაზე და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სმენის საფუძველზე აღმოცენებული მეტყველებით ვამყარებთ ვერბალურ კომუნიკაციას. სმენაზე დაფუძნებით ვისწავლეთ ჩვენ მეტყველება, ხო? იმისათვის, რომ ადამიანმა ერთი კონკრეტული სიტყვა დაისწავლოს და გამოიყენოს მეტყველებაში, მან ის უნდა მოისმინოს ადეკვატურ გარემოში მინიმუმ 600 ჯერ და მხოლოდ ამის შემდეგ დაისწავლის და იყენებს იგი ამ სიტყვას მეტყველებაში. ასევე ჩვენ სმენით სისტემას გააჩნია იმის უნარიც, რომ გაფილტროს არასასარგებლო სიგნალები, მაგალითად, თუ კი საუბრობს ორი ადამიანი და პარალელურად თქვა ჩართულია ტელევიზორი, ჩვენ სმენით სისტემას აქვს იმის უნარი, რომ არ უსმინო ტელევიზორს და მოусმინო ჩემს თანამოსაუბრეს და მისკენ წავმართო ყურადღება, ხოლო არ მივაქციო ტელევიზორის ხმას, ასე ვთქვათ, ყურადღება. რაც სამწუხაროდ აქვე მინდა აღნიშნო, რომ სმენა დაზიანებულ ადამიანებს, ბავშვებს და დასრულებს ამის უნარი ძალიან უჭირთ და არ აქვს საერთოდ, ხო? ეს მოგვიანებით ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ უკვე საკლასო სივრცეში, რატომ დაგჭირდება. ეს რაც შეეხება სმენას, მაგრამ რა ხდება თუ კი არ გვესმის კარგად, არ აღიქვამს ჩვენი სმენითი სისტემა რაღაც გარკვეულ ინფორმაციას, თან გვაქვს საქმე, ეს უკვე არის სმენის დაზიანება. სმენის დაზიანება ეს არის ზოგადი ტერმინი, რომელიც მოიცავს სმენის დაქვეითების ყველა ხარისხს და სიყურეს. რა არის სმენის დაქვეითება? სმენის დაქვეითება არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც ადამიანს შენარჩუნებული აქვს ნარჩენი სმენა გარკვეულ სიხშირეებზე, სხვადასხვა ხარისხით და გარემოში არსებული ხმების სმენითი აღქმა შეუძლია სასმენი აპარატის დახმარებით. არის 4 სმენის დაქვეითების 4 ხარისხი, ხოლო და ამ შემთხვევაში დამხმარე მოწყობილობა, რომელიც მას ეხმარება სმენით აღქმაში, ეს არის ინდივიდუალური სასმენი აპარატები. ხოლო ყრუ არის სმენის იმგვარი მდგომარეობა, როდესაც ადამიანს სასმენი აპარატის დახმარებითაც კი არ შეუძლია გარემოში არსებული ხმებისა და მეტყველების მოსმენა. მათ შეუძლიათ გარკვეული ხმების ძლიერი ინტენსივობის ხმების სმენით აღქმა, ოღონდ ესეც ძლიერი ვიბრაციის ხარჯზე. ამ შემთხვევაში რეკომენდირებულია დამხმარე მოწყობილობის გამოყენება კოხლიარული იმპლანტის ჩადგმა. თუმცა არის ისეთი შემთხვევები, როდესაც არკეთ შეუძლებელია კოხლიარული იმპლანტაცია სხვადასხვა ფაქტორების გამო და ამ შემთხვევაში უკვე გამოვიყენებთ ალტერნატიული კომუნიკაციის სხვა საშუალებებს, თუნდაც იგივეს როგორც არის ყრუთა კლასიკური ჟესტური ენა და თუნდაც პექსი ან სხვა ალტერნატიული კომუნიკაციის საშუალებები. რაც შეეხება სმენის დაქვეითებას. ბოდიში, თეა ძალიან საინტერესო საკითხებს შეეხეთ და ამიტომ მინდა რომ
ჩაგეკითხოთ ალბათ ჩვენს მსმენელებსაც აინტერესებთ. კოქლიარული იმპლანტზე მინდა რომ დავაზუსტოთ, რომ გითხრა რა ასაკიდან არის შესაძლებელი მინიმუმ და მაქსიმუმ, როდის შეიძლება მოხდეს კოქლიარული იმპლანტის მოწყობილობის ჩადგმა ამ შემთხვევაში და როგორ აუმჯობესებს, ანუ რა ხარისხით და როგორ ეს მოწყობილობა სმენას ალბათ ხშირად მსმენია ხოლმე მე სასკოლო საზოგადოებისგან ეს შეკითხვა და ჩვენს მონაწილეებსაც ფიქრობ რომ დააინტერესებს. კი ბატონო, კოქლიარული იმპლანტაციის ოპერაციის ჩატარება დღესდღეობით უკვე შესაძლებელია 6 თვის ასაკიდანაც, თუმცა უმეტესად დაახლოებით 1 წლის ასაკიდან უკვე რეკომენდირებულია მისი ჩატარება და მაქსიმუმი თანდაყოლილი სიყრუის შემთხვევაში არის 5 წლის ასაკამდე. დასრულებშიც კეთდება შესაძლებელია ჩატარდეს ოღონდ თუ კი არის პოსტლინგვალი, ანუ გვიან აქვს სმენა დაკარგული, ან სმენის დაქვეითება ქონდა და ნელა-ნელა სმენა გაიცადა რეგრესი და საჭიროებს უკვე კოქლიარულ იმპლანტაციას. კოქლიარული იმპლანტაციის ოპერაცია ძალიან მცირე დროით ტარდება, სადღაც საათნახევარი მაქსიმუმ. ეს არის ოპერაცია ყურზე, ამიტომ მას ატარებს ოტოქირურგი და შემდეგ უკვე აუცილებელია მისი რეაბილიტაციის პროცესში ჩართვა ამ პირის. გავაგრძელოთ მაშინ სმენის დაქვეითებას რაც შეეხება, ვახსენეთ უკვე რომ 4 ხარისხი არსებობს სმენის დაქვეითების. პირველი ხარისხი ეს არის 25-დან 40 დეციბელამდე, როდესაც გართულებულია ნორმალური ხმით, ჭურჭულით, ხმაურიან გარემოში მეტყველების სმენითი აღქმა. მეორე ხარისხი ეს არის ზომიერი 41-55 დეციბელი, როდესაც ყოველდღიური მეტყველების გაგების სირთულესთან გვაქვს საქმე. მესამე ხარისხი მძიმე 56-70 დეციბელი, როდესაც ესმის მხოლოდ მაღალი ხმები და მეტყველების აღქმა ძალიან გართულებულია. მეოთხე ხარისხი ეს არის ღრმა ხარისხი 71-91 დეციბელი და ესვით მხოლოდ ძალიან მაღალი ხმები. ხოლო სიყრუე 91 დეციბელზე მეტი და შეიგრძნობენ ვიბრაციებს მხოლოდ ძალიან მაღალი ხმებიდან. რაც ახლა ჩამოვთვალე, უფრო გასაგები და ცხადი რო გახდეს ჩვენთვისაც, შევადაროთ აი ეს გრაფიკები, სადაც გამოსახულია სმენის სხვადასხვა მდგომარეობა, ხო? ხედავთ პირველ გრაფიკზე, არის წითელ ხაზს, პირველი ხარისხი სმენის დაქვეითების მქონე ადამიანს, რისი მოსმენა შეუძლია, სად არის მისი სმენის ღრუბლები. და ხედავთ, რაც ყველაფერი რაც განთავსებულია წითელი, აი წითელი ხაზის ზევით, ეს ამის მოსმენა არ შეუძლია. ხოლო წითელი ხაზის ქვევით რაც არის განთავსებული, ყველა ამ ხმას იგი აღიქვავს სმენით. ანუ რო შევხედოთ პირველი ხარისხის სმენის დაქვეითების შემთხვევაში, ადამიანს თუ კი არ უკეთია, რა თქმა უნდა, სასმენი აპარატი, მას არ ესმის ისეთი ხმები, როგორიცაა ჩიტების ჭიკჭიკი, ფოთლების შრიალი, წყლის წვეთის ხმაური და ძალიან მაღალ სიხშირული, ძალიან დაბალი ბგერები, როგორც არის. ანუ მეტყველების დროს შეიძლება ეს ვერ გაიღიქვას და გამოსტოვოს, ხო? მაგრამ ძირითადი სამეტყველო ბგერები, რომელიც განთავსებულია აი ამ დიაპაზონში 250-4000 ჰერცის დიაპაზონში, ძირითადი სამეტყველო ბგერების და ძირითადი ხმების მოსმენა მას შეუძლია. ანუ რო და ვიმსჯელოთ დაახლოებით პირველი ხარისხის სმენის დაქვეითება ისეთ სერიოზულ სირთულეებს მას ყოველდღიურ ცხოვრებაში დამეთანხმებით რომ არ შეუქმნის, ხო? გადავიდეთ მეორე ხარისხის სმენის დაქვეითებაზე, ხედავთ რომ ამ წითელმა ხაზმა უფრო დაიწია ქვევით და უფრო მეტი სამეტყველო ბგერა დარჩა ამ ხაზის ზევით. ანუ უნდა ვიგულისხმოთ რომ ეს ბგერები მას არ ესმის, ხო? შესაბამისად ჩვენი ნათქვამიდან 50% მას სმენითი აღქმით არ შეუძლია ადამიანმა აღიქვას, თუ კი მას არ უკეთია სასმენი აპარატი. მესამე ხარისხზე, მეოთხე ხარისხზე კიდე უფრო ქვევით ჩამოდის ეს მეტყველება, ბოდიში ხაზი სმენითი აღქმის და არ ესმის ძირითადი სამეტყველო ბგერები მესამე ხარისხის სმენის დაქვეითების დროს და ძლიერი ხმები, როგორც არის ძაღლის ხმა, ძაღლის ყეფის ხმა, თქვა ტელევიზორი, მანქანის ხმა, ამ ხმის აღქმა შეუძლია. ამიტომ ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ შეიძლება შეცდომაში შევიდნენ მშობლები, გარემომყოფები, რომ აი ძაღლმა დაიყეფა და ბავშვმა ყურადღება მიაქცია და ამის გამო ვერ ამოიცნოთ დროულად სმენის დაქვეითება.
და მეოთხე ხარისხის სმენის დაქვეითება კიდევ უფრო დაიწია ამ ჩვენმა წითელმა მრუდმა და უფრო მეტი ხმები დარჩა ბავშვის სმენის მიღმა. და დამეთანხმებით, რომ თუ კი მეოთხე ხარისხია, საერთოდ არადაირი სამეტყველო ხმა მას არ ესმის და შესაბამისად ვერ გაიგებს მეტყველებას, ხო? ამ შემთხვევაში ავთხივე ხარისხზე ბავშვს შესაბამისი სასმენი აპარატი შეირჩევა მისთვის სპეციალისტის მიერ მისი სმენის დაქვეითების ხარისხის ტიპიდან გამომდინარე და ხდება უკვე გაძლიერება ნარჩენი სმენის, რომელიც ნარჩენ სმენას აძლიერებს ერთი ხარისხით და აყავს ერთი ხარისხით ზევით. რაც შეეხება სიყრუის შემთხვევაში, ხედავთ, რომ ეს ჩვენი წითელი მრუდი უფრო ძალიან ქვევით არის ჩამოსული და სმენითი აღქვით მას შეუძლია აღიქვას მხოლოდ ისეთი მძლავრი ხმები, როგორიც არის თვითმფრინავის ხმა, ძლიერი დოლზე დარტყმები, ძლიერი ასეთი დიდი მანქანის მოტორის ხმა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და მისი სმენის მიღმა რჩება საკმაოდ ბევრი ინფორმაცია, ხო? თუ კი ამ ძალიან დიდი მადლობა ჩაგეჭრებით, იმიტომ რომ ძალიან ეს პრაქტიკული მაგალითებით ხმების დასახელებით ჩვენთვის და მსმენელებისთვის ძალიან მარტივად აღქმადი იყო, როგორი განსხვავება შეიძლება იყოს სმენის სხვადასხვა ხარისხის დარღვევის შემთხვევაში და როგორ განსხვავებულ ხმებს შეიძლება აღიქვამდეს ან ვერ აღიქვამდეს კონკრეტულ შემთხვევაში პირით. თუმცა აი აქ რომ ვისაუბროთ, თქვენ საუბრობდით დამხმარე მოწყობილობებზე, რომელსაც იყენებს სმენის დარღვევის მქონე პირები. აი ეს რომ აღვნიშნოთ და განვარტოთ ჩვენი მსმენელებისთვის, დამხმარე მოწყობილობების გამოყენება რამდენად აუმჯობესებს აი ამ წითელი ხაზის ზემოთ და ქვემოთ აწევის მოცემულობას. წითელი ხაზის პირობითაც, რა თქმა უნდა, პირობითია და როგორც ვახსენეთ, 50%-ით აუმჯობესებს ნარჩენ სმენას. ანუ დაახლოებით თუ კი მესამე ხარისხის სმენის დაქვეითება აქვს ადამიანს და ეს მრუდიც ლავირებს, მეოთხე ხარისხთან შეიძლება იყოს ახლო მეორე ხარისხთან მიახლოებული, არჩენის სმენა აყავს ერთი ხარისხით ზემოთ. ანუ ის აპარატები არ უზრუნველყოფს ისეთ 100%-იან სმენას, როგორიც გვაქვს ჩვენ ადამიანებს, რომლებიც არ გავიმზით სმენის დაზიანებას. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი. დიახ, სასმენ აპარატებს რაც შეეხება, ხოლო კოხლეარული იმპლანტაცია აუმჯობესებს სმენას, ოღონდ არასრულად პირველი ხარისხის დონეზე აყავს სმენა. ძალიან დიდი მადლობა, ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია მასწავლებლებისთვის, იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც მოსწავლე შეიძლება ატარებდეს სასმენ აპარატს და ჩვენ გქონდეს განცდა, რომ აპარატის დახმარებით მას სრულად ესმის ყველა ის ბგერა, რაც გარესამყაროში არსებობს და ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, იმიტომ რომ შემდგომ სწორედ იმ სტრატეგიების დაგეგმვით წარმართონ სასწავლო პროცესი, რომელზეც ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ. შეგვიძლია გავაგრძელოთ, მადლობა. რომ გავაგრძელოთ, დაახლოებით რომ განვიცადოთ ჩვენს ჩვენ თავზე განვიცადოთ, რას განიცდიან ჩვენი სმენადაქვეითებული ბავშვები, გთავაზობთ ესეთ პატარა აქტივობას, თუ ვისაც სურვილი გაქვთ ეკრანებთან, დაიფარეთ ყურის მილი თითებით და ეცადეთ მომისმინოთ, რაზე ვსაუბრობ. ამ შემთხვევაში ვინც დაიფარა, რამდენად გარჩევადი იყო თქვენთვის ჩემი მეტყველება, კარგად გესმოდათ თუ არა, მოიწერეთ ჩატში და როგორ ცდილობდით აი ამ დანაკლისის კომპენსირებას. დარწმუნებული ვარ, რომ უმეტესობა ვინც ეს გააკეთა, ასე ვთქვათ, და დაიფარა ყურები, უფრო ცუდად ესმოდა ჩემი ხმა და ამ შემთხვევაში თქვენ 40 დეციბელის სმენის დაქვეითება განიცადეთ, ხო, სადღაც პირველ მეორე ხარისხამდე ჩამოვიდეთ თქვენი სმენა. და ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი უმეტესობა შეეცდებოდა დაკვირვებოდა ბაგეებზე, რომ გაერჩიეთ ჩემი მეტყველება. სწორედ ასე არიან ჩვენი სმენადაქვეითებული ბავშვები სასკოლო სივრცეში და ძალიან ხშირად არის ისეთი შემთხვევები, რომ არც არის დიაგნოსტირებული, არც ეჭვიც არ მიუტანი არავის, რომ ბავშვს მსუბუქი ხარისხის სმენის დაქვეითება აქვს და სწორედ ეს არადიაგნოსტირებული თავდროულად სმენის დაზიანება სკოლის მოსწავლეთა მესამედში დაბალი აკადემიური მოსწრების მიზეზს წარმოადგენს სამწუხაროდ. განვითარებულ ქვეყნებში ტარდება სასკოლო სკრინინგი, თუნდაც იგი როგორც არის ნორვეგია, სადაც სკოლაში ადრეულ ასაკშივე შეიძლება გადამოწყვეტონ
ყველა ბავშვის სმენა და აი ეს დაქვეითება, რომელიც შესაძლებელია დაავადებისას არ ქონდა ბავშვს და მოგვიანებით შეიძინა სხვადასხვა მიზეზთა გამო, დროულად აღმოჩენილი ეს სირთულე და დროული ინტერვენცია უკვე რა თქმა უნდა ძალიან ბევრ შემდგომ სირთულეებს თავიდან ააცილებს ბავშვს. სასურველია რომ ჩვენთანაც ხდებოდეს და უმეტია ოდესმე ეს რა თქმა უნდა ჩვენთანაც იქნება. რა გამოწვევებს აწყდებიან სმენადაქვეითებული ადამიანები სხვადასხვა სივრცეში. ყველაზე პირველი რაც არის, ეს არის ხმაურიან გარემოში სხვისი მეტყველების აღქმა და გაგება. დამეთანხმებით, რომ ჩვენს, როდესაც ძლიერი ხმაურია, ამ შემთხვევაში ვიღაც ვესაუბრებთ სხვებს, ჩვენთვისაც რთული არის სმენით გავარჩიოთ, რაზე ვესაუბრებიან, ხო? და ამ შემთხვევაში ჩვენ სხვადასხვა სტრატეგიებს მივმართავთ. ერთი ეს არის, რომ ვაკვირდებით ბაგეებზე, ვცდილობთ, რომ ჩავეკითხოთ, ან ახლოს მივიტანოთ, თქვათ, ყური, რომ უკეთესად გავიგოთ, ხო? სწორედ იგივე სტრატეგიებს იყენებენ ჩვენი ბავშვებიც. თუმცა აქვე მინდა შეგახსენოთ, რაზეც ზევით ვისაუბრეთ, რომ ჩვენს ყურს აქვს იმის ფუნქცია, რომ არასასარგებლო სიგნალი, არასასურველი სიგნალი, ამ შემთხვევაში ხმაური გაცხრილოს, გაფილტროს და კონცენტრაცია გააკეთოს სასარგებლო სიგნალზე, ანუ სხვის მეტყველებაზე. რისი უნარიც ბუნებრივად ჩვენს ბავშვებს არ გააჩნიათ. მით უმეტეს თუ კი ისინი მოიხმარენ სასმენ აპარატებს და სასმენ აპარატი მაინც ტექნიკური მოწყობილობაა, რომელსაც იმსხმოვანი ინფორმაციის გადასამუშავებლად და მისაწოდებლად გარკვეული დრო სჭირდება, მილიწამები, თუმცა ეს მაინც გავლენას ახდენს ამ სიგნალების გადამუშავებაზე, გადაცემაზე, ხო? ცოტა გვიან მიდის ბავშვთან ეს ხმა. შესაბამისად, ეს უკვე ურთულებს ბავშვს მოსმენას ხმაურიან გარემოში, ჩქარი მეტყველების გაგებას და ასე შემდეგ. თქვათ, იგივე მასწავლებლის საუბრის გაგების სირთულეს როცა ვეხებით, თუ კი მასწავლებელი საუბრობს, საუბრის დროს და მოძრაობს ოთახში და გადაადგილდება, ან დაფასთან არის შებრუნებული და ისე საუბრობს, უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ სმენადაქვეითებული იმპლანტიანი თუ სასმენი აპარატიანი ბავშვი ამას ვერ აღიქვავს და ვერ მოისმენს თქვენს ნათქვამს. ასევე დიდ სირთულეს წარმოადგენს მათთვის მსგავსი სიხშირის ბგერების დიფერენცირება, როგორიც არის ც, შ, თქვათ, ხო? და შესაძლებელია არასწორად გაიგოს ბავშვმა და არასწორი უკავშირი დაგიბრუნდოთ, ხო? როდესაც მაგალითად ვეუბნები მომაწოდე ცელი და მას ესმის სელი, უკვე სხვა ინფორმაციას მიიღებს და რა თქმა უნდა ეს მოგვიანებით მას სირთულეს შეუქმნის. ამ შემთხვევაში უკვე აქტიური ვარჯიში ხდება თერაპევტთან თერაპიული პროცესის დროს. ასევე სირთულე არის ბაგეები და მგერების ამოკითხვა და სიტყვების ამოკითხვა, თუ კი არ არის სათანადო განათება, მაგალითად ოთახში დაბნელებულია, ან მასწავლებელი დგას ფანჯარასთან და მისი სახეს გარჩევას ვერ ახერხებს სმენადაქვეითებული ბავშვი, ან თუ კი მოძრაობს ისევ ხო და ბავშვი ვერ უყურებს მას სახეში და ბაგეებიდან ამოკითხვა ძალიან დიდ ინფორმაციას, დამატებით დიდ ინფორმაციას აწვდის ბავშვს იმის შესახებ, თუ რაზე იყოს საუბარი და მას ყოველ ჯერზე არ ჭირდება კონტექსტიდან გამომდინარე მიხვდეს, რაზე ესაუბრებოდნენ მას. რაც შეეხება სასმენ აპარატებთან დაკავშირებულ პრობლემებს, სასმენი აპარატები, როგორც უკვე ვახსენეთ, ეს მაინც ტექნიკური მოწყობილობაა, რომლებიც საჭიროებენ ელექტროენერგიით კვებას და ბატარეებით კვებას. შესაძლებელია, რომ გაკვეთილის პროცესში ბავშვს დაუჯდეს ეს აპარატი, ან დაუსვენებაზე, თქვა, შეიძლება ირბინა დაუვარდა და დაუზიანდა და რა თქმა უნდა, უკვე დაზიანებული აპარატი შესაბამის ხმებს აღარ გადასცემს და ვერ აძლიერებს შესაბამისად. ასევე დიდ სირთულეს წარმოადგენს პროგრამის დაძლევა, პროგრამით გათვალისწინებული მასალების დაძლევა სმენადაქვეითებული ბავშვისთვის. სამყაროზე ზოგადი წარმოდგენების სიმწირის გამო და ასევე მეტყველების არაფორმირებულობის გამო. ჩვენ როგორც კიდევ ერთხელ ვახსენეთ, თავიდანვე მეტყველება დავიწყეთ და დავისწავლეთ უფროსების მეტყველების მოსმენით, ხო? რისი საშუალებაც თავიდანვე არ ქონდა სმენადაქვეითებულ ბავშვს. ანუ ის პატარა, რაც არ უნდა ადრე იყოს იმპლანტირებული თუ სასმენი აპარატებით
გაძლიერებული მისი სმენა არის მაინც გარკვეული პერიოდი, როდესაც მას არ ესმოდა, ხო? და შესაბამისად, თუ სწორად არ ქონდა კიდევ თერაპიული პროცესი წარმართული, შესაბამისად მისი ენა, ენობრივი კომპეტენციები არ განვითარდა მისი თანატოლების როგორც მისი თანატოლების ენობრივი კომპეტენციები და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უკვე მოგვიანებით აისახება სასწავლო პროცესშიც. და კომუნიკაციის ურთიერთობის სირთულეები, ეს არასათანადოდ განვითარებული ენა, ასევე თავისი სირთულეები მას პრობლემებს სირთულეებს უქმნიან თანატოლებთან, მასწავლებლებთან და ასე შემდეგ სხვათან კომუნიკაციაში. რა სირთულეებს აწყდებიან გადაზემოთვლის აპარატის მატარებლები კლასში. პირველი ეს არის რევერბერაცია. რევერბერაცია ეს არის გარკვეული ექოს ეფექტი, როდესაც ხმა აირეკლება სხვადასხვა ზედაპირიდან და ისე უკან უბრუნდება. ალბათ ყველანი მოხვედრილ ხართ ცარიელ ოთახში, და როდესაც საუბრობთ თუ არა სამწუხაროდ გადაფარავს უკვე წინა სიგნალებს და თქვენი მეტყველება არ არის გარჩევადი სმენა დაზიანებული ბავშვისთვის. ამიტომ სასურველია ამ შემთხვევაში გავითვალისწინოთ, რომ იქ სადაც ისწავლის სმენა დაქვეითებული ბავშვი კოხლიარული იმპლანტით თუ სასმენი აპარატით, ნაკლებად იყოს გლუვი ზედაპირის, პრიალა ზედაპირის ავეჯი, რომელიც საიდანაც ბგერა უფრო ადვილად აისხლიტება, ასევე სასურველია, რომ სქელი ფარდები იყოს ფანჯრებზე, იატაკი არ იყოს ლამინირებული, ან კედლები ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ სპეციალური საფარით დავფაროთ და არ მოხდეს ამ ბგერების აღარეკვა, რათა მოსასმენად კარგი პირობები შევქმნათ სმენა დაზიანებულ ბავშვს. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს მანძილს, რა მანძილიდან ესაუბრებიან ბავშვს. ყოველი 1 მეტრზე ჩვენ მიერ წარმოქმნილი ბგერა 3-დან 5 დეციბელამდე კარგავს სიმძლავრეს. შესაბამისად, რაც უფრო შორს ვართ სმენა დაქვეითებული ბავშვისგან, მით უფრო ცუდად ესმის ჩვენი მეტყველება, ხო? და მით უფრო მეტ დროს დახარჯავს ჩვენს მოსმენაში და უფრო ადვილად დაიღლება. სწორედ ამიტომ არის რეკომენდირებული, რომ სმენა დაქვეითებული ბავშვი დავსვათ არა უკანა მერხზე, არამედ პირველ ან მეორე მერხზე, წინა მერხებზე, რომ ახლოს იყოს მასწავლებელთან და ადვილად მოახერხოს მოსმენა, ხო? შემდეგი ეს არის დიფრაქცია, ანუ თავის ჩრდილის ეფექტი. უმეტეს შემთხვევაში საქართველოში კოხლიარული იმპლანტაცია ტარდება მარტო ერთ ყურზე და სასმენ აპარატსაც უფრო ხშირად ბავშვები ატარებენ ერთ ყურზე, ხო? იშვიათია შევხვდეს საქართველოში, ბავშვი, რომელსაც აქვს ორივე მხარეს კოხლიარული იმპლანტი ან ორივე მხარეს სასმენი აპარატი. თუმცა, რა თქმა უნდა, ესეთი შემთხვევებიც არის. იმ შემთხვევაში თუ კი ბავშვს აქვს იმპლანტი მარჯვენა ყურზე და ჩვენ ვესაუბრებით მარცხენა მხარეს ვდგევართ და იქიდან ვესაუბრებით, ჩვენმა წარმოქმნილ ბგერამ უნდა გადალახოს, შემოუაროს თავს გარშემო და უნდა შევიდეს იმპლანტის მიკროფონში, ხო? ამ შემთხვევაში, როგორც მანძილის ზრდის დროს, იგივენაირად ჩვენი ბგერა კარგავს ინტენსივობას, ისე ძლიერად აღარ ისმის და ცუდად აღიქმება ამ აპარატების მიერ. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც გვაქვს საქმე ცალმხარეს იმპლანტირებულ ბავშვთან ან ბავშვთან, რომელსაც ცალმხარეს უკეთია სასმენი აპარატი, ვესაუბროთ ან აპარატის მხრიდან, ან პირდაპირ უნდა დავუდგეთ. ნუ ხმაურის ფონზე მეტყველების აღქმაზე უკვე ვისაუბრეთ, ასევე დიდ სირთულეს წარმოადგენს ჩქარი მეტყველების გაგება, ზურგით მდგომი მოსაუბრის მეტყველების გაგება, იმიტომ რომ აქაც ბგერა თავის ინტენსივობას კარგავს და არ არის გარჩევადი და ამ შემთხვევაში მას არ ვაძლევთ საშუალებას, რომ ვაგეებზეც დაგვაკვირდეს და აქედანაც დამატებით კიდე სიგნალი მიიღოს იმაზე და ინფორმაცია მიიღოს, რაზე ვესაუბრებით. დიდ სირთულეს წარმოადგენს ბგერის წყაროს ადგილის აღმოჩენა, საიდან მოდის ბგერა, მაგალითად მარჯვნიდან, მარცხნიდან, ახლოს არის, შორს არის, ესეც თუ თერაპიულ პროცესის დროს არ აქვს კარგად გავარჯიშებული, შეიძლება დიდ სირთულე იყოს სმენა დაქვეითებული ბავშვისთვის ლოკაციის აღმოჩენა, საიდან მოდის ბგერა. რამოდენიმე მოსაუბრის შემთხვევაში მეტყველების გარჩევა
როგორც კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, ზევით როგორც ვახსენეთ, ჩვენს კურსს აქვს იმის საშუალება, რომ გაფილტროს ეს არასასურველი სიგნალები და კონცენტრირება გააკეთოს სასურველ სიგნალზე, რომელიც რისიც მოსმენა შეგვიძლია, რისი უნარით სმენა დაქვეითებულ ბავშვებს სამწუხაროდ არ აქვთ ან ძალიან უჭირთ. არასათანადოდ განვითარებული ლექსიკური მარაგი და ენობრივი კომპეტენციები და აქვთ მის აზროვნებისა და მეხსიერების თავისებურებები. ანუ უფრო ხატოვანი თვალსაჩინო აზროვნება აქვთ და მეხსიერებაც შედარებით უფრო შევიწროებული აქვს და საკმაოდ დიდ ვარჯიშს და ასე ვთქვათ ტრენინგს საჭიროებს, რომ მოხდეს მისი განვითარება. რაც ძალიან ბოდიში ჩაგეჭრებით. ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს შეეხეთ, რომელზე დაყრდნობითად ჩვენ შეგვიძლია ფაქტობრივად, მასწავლებლებს უფრო მეტად შეუძლია, რომ დაიწყოს პროცესის დაგეგმვის დროს ხელმძღვანელობა. ანუ ეხლა რაზეც საუბრობდით, რომ აი მეტი თვალსაჩინო მასალა ვიზუალური სტიმულების გამოყენება, ხო? ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ როდესაც სმენითი არხით ინფორმაციის მიღება მიკროფონი სმენითი არხით ინფორმაციის მიღება არის გართულებული ვიზუალურ არხს ამ შემთხვევაში. ვიზუალურ არხს ამ შემთხვევაში ფაქტობრივად მაკომპენსირებულად იყენებენ, ხო? ბავშვები რომ მიიღონ ინფორმაცია შესაბამისად ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია სასკოლო საზოგადოების წევრებისთვის იქნებიან ესენი მასწავლებლები, ინკლუზიურ განათლებაში ჩართული სპეციალისტები, დამრიგებლები თუ სხვა. ყოველთვის, როდესაც რაღაცა ისეთი ტიპის ინფორმაციის მიწოდებას მოახდენენ, რომელიც ვიცით, რომ სმენითი არხით რთულად შეიძლება იყოს მიღებული ყველაფერი ვაჩვენოთ, ან მაგალითად ტაქტილური შეგრძნების არხი გავააქტიუროთ, ხო? ამ შემთხვევაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეს ყველაფერი. მადლობა, გავაკეთე. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ როდესაც სმენა დაქვეითებულ ადამიანთან გვაქვს უკეთ იამას სასმენი აპარატი კოხლიარული იმპლანტი, მათ არ ესმის ისე, როგორც გვესმის ჩვენ. კოხლიარული იმპლანტი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აძლიერებს ჩვენს სმენას პირველ ხარისხის დაქვეითების პირველ ხარისხამდე. დაახლოებით 20 დეციბელამდე აღწევს, ხო? რაც პირველ ხარისხის ტოლი არის. იდეალურად მომართული აპარატები და ხანგრძლივი რეაბილიტაცია არ იძლევა იმის გარანტიას ყოველ ჯერზე, რომ ბავშვი ყველაფერს გაიგებს, გაიაზრებს და დაიწყებს მეტყველება. იმისათვის, რომ იმპლანტირებულმა ბავშვმა სასმენი აპარატის მქონე ბავშვმა დაიწყოს მეტყველება, ისე როგორც მათმა თანატოლებმა, ამას ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს ზეგავლენას და ამის გარანტიას იმპლანტი არ გვაძლევს. იმპლანტი არის იმისთვის, რომ ბავშვმა მოისმინოს და არა იმისთვის, რომ დაიწყოს მეტყველება. ამას ძალიან ხშირად ერთმანეთში ურევენ ხოლმე. ასევე მეტყველების სმენითი აღქმა და მეტყველების გარჩევადობა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. აი პარალელი რო გავავლოთ მაგალითად, ჩვენ ყველას შეგვიძლია მოვისმინოთ ჩინური მეტყველება, ხო, ჩინელი როდესაც საუბრობს. ძალიან კარგად გვესმის, ყველაფერს ვიაზრებთ, ინტონაცია ტექნიკური ხარვეზია თეასთან ინტერნეტის ბოდიში მეგობრებო ეხლავე გამოსწორდება. წუხარეთ ყველა არ ისმის თეას ხმა. ეხლა კი, დაგვიბრუნდი. ტექნიკური მიზეზების გამო. მოდი skip-ით ვარ. კიდევ ერთ არ ვიცი სად გაწყდა ჩემი ხმა. ძალიან საინტერესო მაგალითზე გაწყდა, სადაც სხვავებდით ერთმანეთისგან, რომ აღქმა და მეტყველება განსხვავდება ერთმანეთისგან. ანუ პარალელი რო გავალოთ, კარგად გავიაზროთ, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ჩინელი ადამიანის საუბარი, რომელიც მშობლიურ ენაზე საუბრობს. ყველაფერს ძალიან კარგად გავიგებთ, მოვისმენთ, ყველაფერას ჩავწვევით, მაგრამ რაზე იყო საუბარი ვერ გავარჩევთ, ხო? რატომ?
რა არის ამის მიზეზი? ფიზიკურად გვესმის ყველაფერი კარგად, მაგრამ ვერ ვარჩევთ, იმიტომ არ ვიცით ჩინური ენა, არ გვაქვს შესაბამისი ენობრივი კომპეტენციები ჩინურ ენაში, ხო? ან ესეთი მაგალითიც რომ ავიღოთ, მაგალითად, ენის დასწავლის დროს არის სხვადასხვა დონეები, არის A დონე, B დონე, C დონე, ხო? და ასე შემდეგ. ყველაზე ესეთი დაბალი დონე არის A. თუ კი მე ფლობ პირობითად ჩემს საკუთარ გამოცდილებას გიზიარებთ, ფლობ დაახლოებით B1 დონეზე ინგლისურ ენას. და უსმენ ინგლისურად მოსაუბრე ინგლისელს, მისი ნათქვამიდან, რომელიც თავის მშობლიურ ენაზე საკმაოდ ჩქარა საუბრობს და არ უკვირდება იმას, მე ვიცი თუ არა მის დონეზე ინგლისური, მისი ნათქვამიდან უმეტეს ინფორმაციას ვერ გამოვიდან. ან შეიძლება კონტექსტიდან გამომდინარე რაღაცას მივხვდე, ან უნდა ჩავეკითხო, ან უნდა ვთხოვე, რომ ნელა ისაუბროს. მაგრამ თუ კი მქონია ესეთი შემთხვევა, რომ თქვათ არა ინგლისური ენოვანი, პირობითად ესპანელი ატარებს ტრენინგს ინგლისურ ენაზე, მისი ნათქვამი გადმოცემული ინფორმაციის 90% მესმის ძალიან კარგად და ხვდები რაზე იყო რასთან დაკავშირებით იყო ტრენინგი, ხო? ინფორმაციას სრულად ვიღებ. ეხლა პარალელები რო გავალოთ სმენადაზიანებულ ადამიანებთან, ვიცით რომ მათ ძალიან საკმაოდ თავის ასაკთან შედარებით დაბალი ენობრივი კომპეტენციები გააჩნიათ, ხო? ის რომ თქვენი საუბარი მან მოისმინა და გაიგონა, ეს არნიშნავს რომ მან ყველაფერი გაიგო და გაიაზრა. ამიტომ მნიშვნელოვანია, როდესაც გვაქვს სმენადაქვეითებულ ბავშვთან შეხება, ვაკონტროლოთ ჩვენი მეტყველების ტემპი, რიტმი, ლექსიკა, როგორი ლექსიკით ვესაუბრებით, ხო, თუ კი ცოტა რთული სიტყვა უნდა გადავცეთ, განვუმარტოთ და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გვაქვს ურთიერთობა სმენადაქვეითებულ ბავშვთან. ასევე მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ არაფორმალური საკლასო დისკუსიის დროს, როგორც არის ჯგუფური აქტივობები, პრეზენტაციები, ხო, სმენადაქვეითებული ბავშვი ვერ მოისმენს და ვერ გაიგებს ინფორმაციას, იმიტომ რომ მისთვის ეს ხელშემშლელი ფაქტორების ხმაური, ბევრი საუბარი და ასე შემდეგ ძალიან დიდ სირთულეს წარმოადგენს. და ეს ხმაური დამეთანხმებით, რომ საკლასო ოთახში ძალიან ბევრი და ხშირია, ხო? თითოეულ კლასში არის მინიმუმ 25 ბავშვი, 25 ბავშვი და წარმოედგენთ, რამდენი გადაჩურჩულება, რამდენი წიგნს გადაშლის, ეს წიგნის გადაფურცლის შრიალი, კალმის მხაჭუნიც კი აღიქმება სასმენი აპარატის და კოხლეარული იმპლანტის მიერ, აი თუ კი მაგალითად კონდიციონერი ან კომპიუტერი მუშაობს, ეს ყველა ხმა ჩვენი ყური ამას გაფილტრავს ბუნებრივად და არ ვაქცევთ ყურადღებას, მაგრამ აპარატის მომხმარებელი ბავშვისთვის ეს ხელის შემშლელი ფაქტორია და შემაწუხებელი ფაქტორია. ამიტომ ყველაფერი ეს მას ხელს უშლის, რომ მოისმინოს, გაიგოს და ჩაერთოს არაფორმალურ დისკუსიაში. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც ბავშვს არ აქვს დიაგნოსტირებული სმენის დაზიანება, მაგრამ შესაძლებელია ქონდეს პირველი მსუბუქი ხარისხის ან თუნდაც მეორე ხარისხის სმენის დაქვეითება, ხო? და არის ისეთი ნიშნები, რისი მიხედვითაც თქვენ როგორც სპეციალისტებს, პედაგოგებს, მასწავლებლებს და ასე შემდეგ, შეგიძლიათ ამოიცნოთ ეს ნიშნები და გადაამისამართოთ შესაბამის სპეციალისტთან, ხო? პირველი არის, რომ არ პასუხობს, როდესაც მიმართავენ, იმიტომ რომ მაშინვე ვერ გაიგო, როდესაც მას მიმართეს. ხშირად ითხოვს ნათქვამის გამეორებას და დაზუსტებას. გაკვირდებათ ბაგეებზე, რომ იქიდან მაინც მიიღოს დამატებით ის ინფორმაცია, რა უთხარით. უჭირს მაშინვე მიყვეს ინსტრუქციას, ან გაიაზროს ინსტრუქცია. დრო ჭირდება, რომ ეს მიღებული ინფორმაცია გადაამუშავოს და მერე იწყებს უკვე დავალების შესრულებას. ნაკლებად ერთვება ჯგუფურ აქტივობებში და ხშირ შემთხვევაში თავს არიდებს, ან შეიძლება თავისთვის იყოს და არაფერი არ გააკეთოს, ხო, ამ აქტივობის დროს. აკვირდება, როგორ აკეთებენ სხვები დავალებას და მე მხოლოდ ამის შემდეგ იწყებს დავალების შესრულებას. ან ხშირად ჩივის, რომ არ ესმის, რომ ცუდად ისმის და ხმაურია კლასში. საჭიროებს ხშირად დახმარებას უფროსისგან ან თანატოლისგან, შეიძლება გვერდზე მждონ ბავშვს ხოლოს ხშირად დახმარება, რომ ვერ გავიგე და დამეხმარე. და შეიძლება მალე იღლება, იმიტომ რომ მოსმენა სმენადაქვეითებული ბავშვისთვის ძალიან დიდ ენერგიას და ძალისხმევას მოითხოვს, ამიტომ ეს რა თქმა უნდა ისახება იმაზე, რომ ბავშვი ძალიან მალე იღლება და უბრალოდ აღარ გვისმენს. საუბრობს ძალიან ხმამაღლა, ან პირიქით ძალიან ხმადაბლა, იმიტომ რომ მისი სმენით ვერ აკონტროლებს საკუთარი ხმის ინტენსივობას და სიძლიერეს.
ადვილად ღიზიანდება, გამოიყურება უფოკუსოდ, თითქოს გაფანტული არის, იმიტომ რომ არ ესმის და არც იძახის ამის შესახებ და უპირატესობას არ ნიჭებენ ხოლმე ამ შემთხვევაში მარტო ყოფნას. რაც შეეხება საკლასო გარემოს მოწყობას სმენის სირთულის მქონე მოსწავლეებისთვის, რა უნდა გავითვალისწინოთ პირველ რიგში? პირველ რიგში ეს არის აკუსტიკური პირობები, როგორც ზევით ვახსენეთ, რევერბერაციის, ანუ ექოს ეფექტის შემცირებისთვის სასურველია, რომ იატაკი არ იყოს ლამინირებული, ფარდები იყოს ცოტა სქელი, კედლებზეც შეიძლება შესაბამისი ხმის დამხშობი მასალა გავაკრათ და იყოს ნაკლები პრიალა გლუვი ზედაპირის ავეჯი. რაც შეეხება განათებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კარგად განათებულ ოთახს, იმისათვის რომ ბავშვმა შეძლოს საჭიროების შემთხვევაში დაგაკვირდეს ბაგეზე, კარგად დაინახოს თვალსაჩინოება და იქიდან მიიღოს დამატებით ინფორმაცია. ასევე მინიმუმამდე უნდა შევამციროთ ქუჩიდან შემოსული ხმაური და გავითვალისწინოთ კლასების დაგეგმვის დროს, რომ ის კლასი, რომელშიც არის სმენადაქვეითებული ბავშვი, არ იყოს ქუჩის მხარეს და ცოტა მოშორებით კლასი შეურჩიოთ, ხო? სად განვათავსოთ მოსწავლე? არავითარ შემთხვევაში უკანა მეხზე სასურველი აიჯდეს წინა მეხზე, ანუ მეორე მეხზე, თუ რა თქმა უნდა ძალიან მაღალი ბავშვი არის და დავსვათ პირველ-მეორე მეხზე მასწავლებელთან ახლოს, სასურველია შუა რიგში არც ფანჯარასთან და არც კარებთან ახლოს, რომ ფანჯრიდან ან კორიდორიდან შემოსულ მდერეფნე შემოსულმა ხმაურმა მას ხელი არ შეუშალოს მოსმენაში. ასევე მნიშვნელოვანია ვერბალურ და არავერბალურ კომუნიკაციას. ის, რასაც ჩვენ ვახმოვანებთ და რასაც ვეუბნებით მას ვერბალურად, აუცილებლად თანხმედრაში უნდა იყოს ჩვენს ინტონაციასთან, სახის გამომეტყველებასთან, სხეულის პოზასთან. აი, ყველა ეს თითოეული ნიუანსი ბავშვს საშუალებას აძლევს დამატებით ინფორმაცია მიიღოს იმის შესახებ, რაზე იყოს საუბარი და ადეკვატური პასუხი დაგვიბრუნოს, ხო? ან დავალება სწორად შეასრულოს. ასევე საუბრის დაწყებამდე უნდა მივიპყროთ ბავშვის ყურადღება, ეს შეიძლება დაუძახოთ სახელით, ან ხარზე შევეხოთ და ასე შემდეგ, იმისაც რომ დავწუნეთ, რომ ბავშვი გვისმენს და ჩვენს მიერ გადაცემულ ინფორმაციას მიიღებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებელი, რომელსაც კლასშიც არის სმენადაქვეითებული ბავშვი, იყენებდეს ძალიან ბევრ ვიზუალურ მასალას, იქნება ეს სურათები, ბარათები, ცხრილები, დიაგრამები ძალიან კარგი ინფორმაციას აძლევს და ორგანიზებული არის ინფორმაცია და ბავშვს უფრო უგვადვილებს იმ ინფორმაციას აღქმას და გააზრებას. ასევე შესაძლებელია დღის განრიგი გამოკრული ქონდეს დაფასთან, რომ ბავშვმა პირდაპირ მიიღოს ინფორმაცია, რის მერე რა უნდა გააკეთოს და ვიზუალურ სიგნალების შეგვიძლია შევემუშაოთ გაკვეთილის დაწყების და დამთავრების. ან როდესაც გვაქვს იგივე დისკუსია, შეგვიძლია თანაკლასელებს მოვთხოვოთ, ასე ვთქვათ, რომ სანამ პასუხს გაგცემენ, ჯერ ხელი აიწიონ, რომ სმენადაქვეითებულმა ბავშვმა შეძლოს მისი ყურადღება წარმართოს ამ ბავშვისკენ და მოусმენთ ეს საუბარი და არ წამოიწყოს. მე მინდა რომ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ ახლა მოსწავლეთა განთავსების თუ აქტივობაში ჩართულობის უზრუნველყოფის მიზნით და აი ბოლო საკითხი რაც ახსენეთ ამაზე მინდა რომ დავაზუსტოთ ჩვენი მსმენელებისთვის ხო აი მაგალითად როდესაც საუბრობს თანატოლი ან თანაკლასელი პასუხობს მასწავლებლის მიერ დასმულ კითხვას, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დროს სმენადაქვეითებულ ბავშვს ჰქონდეს მეტი მოძრაობის თავისუფლება, ხო? რომ მაგალითად თუ ეს ბავშვი მის უკან ზის, მისი თანატოლი შებრუნდეს და იგივე თქვენ საუბრობდით, რამდენად მნიშვნელოვანია ბაგეებზე დაკვირვება იმისათვის, რომ ამოიკითხონ მათ ინფორმაცია. აი ამაზე რომ ჩაგვიშალოთ კიდევ რა ტიპის რეკომენდაციები შეიძლება მივცეთ, რომ ერთია რომ მასწავლებლის ნათქვამი არ გამომრჩეს და ამიტომ შემირჩიო სკოლაში კლასში სწორად ადგილია და მეორეა რომ თანატოლების საუბარი იგივე ჯგუფური აქტივობები როდესაც არის აი აქ განთავსების თვალსაზრისით და ბავშვის მოძრაობის თავისუფლების თვალსაზრისით რა რეკომენდაციები შეგვიძლია რომ გავაზიაროთ.
ერთ-ერთი რეკომენდაცია მაგალითად, სადაც არის მენდაქვეითებული ბავშვი კლასში, მერხები იყოს განთავსებული არა გვერდიგვერდ, არამედ ნახევარწრიაზე ამ წრიულად, იმისათვის რომ ბავშვმა დაინახოს ყველა თავისი თანაკლასელის სახე, შეძლოს მათ ბაგებზე დაკვირვება და მოისმინოს და გაიგოს რაზე იყოს საუბარი. ეს ერთ-ერთი რეკომენდაცია, ასევე სიგნალების შემუშავება, რომ ბავშვმა ჯერ ხელი აიწიოს და მხოლოდ ამის შემდეგ, როდესაც ბავშვი, თქოს მე ჩვენის მენდაქვეითებულ ბავშვიც მისკენ წარმართავს ყურადღებას, მერე დაიწყოს საუბარი და არ წამოიძახოს დაფიდან. ან მასწავლებელმა მიმართოს სახელით იმ ბავშვს დაასახელოს, ვინც უნდა თქვა, ვინც უნდა გასცეს პასუხი და მხოლოდ ამის შემდეგ უპასუხოს ბავშვმა. ხო, ეს დამატებით დროს და ინფორმაციას მისცემს მენდაქვეითებულ ბავშვს, რომ მოისმინოს, რის შესახებ იყო საკლასო ოთახში საუბარი და არ ჩამორჩეს და გამორჩეს, ასე ვთქვათ, ამ პროცესებს. ასევე შესაძლებელია მასწავლებელმა მოისმინოს სხვა ბავშვის თანაკლასელის პასუხი და თვითონაც გაიმეოროს იმისათვის, რომ მენდაქვეითებულმა ბავშვმა კიდე დამატებით მოისმინოს და გაიაზროს ეს ინფორმაცია. ხო, ამ პერიფრაზი გაუკეთოს. რაც შეეხება სირთულეებს სოციალურ სფეროში, მენდაზიანებულ ბავშვებს უჭირთ საკუთარი საჭიროებების აღიარება და როგორც წესი არ უყვართ თავისი ამ მდგომარეობის შესახებ საუბარი და ცდილობენ შენიღმოს სმენის დაქვეითებით გამოწვეული სირთულეები და ამისათვის გარკვეულ ხერხებს მიმართავენ ხოლმე. იქცევიან ისე თითქოს ყველაფერი ესმით. ამიტომ მნიშვნელოვანია თუნდაც მასწავლებელმა გაკვეთილის პროცესში გადაამოწმოს, მართლა მოусმინა თუ არა მას მენდაქვეითებულმა ბავშვმა, მართლა გაიგო თუ არა ინფორმაცია, ჩაინიშნა თუ არა დავალება, გაკვეთილის ბოლოს ეს სასურველია, რომ მასწავლებელმა გადაამოწმოს და დარწმუნოს, რომ ბავშვმა მოისმინა, ჩაინიშნა დავალება და ჩართული იყო აქტივობაში. ერიდებიან კითხვის დასმას და არასოდეს არ იწევენ ხოლმე ნაკლებად იწევენ ხელს გაკვეთილის დროს. ცდილობენ საუბარით სხვამ წარმართოს და თვითონ ისე აჩვენებენ თავს, თითქოს ყველაფერი მოისმინეს, გაიგეს. ასევე შესაძლებელია მწირი ინფორმაცია ქონდეს სმენის შეზღუდვასთან დაკავშირებით და თვით ადვოკატირება ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის და ეს უნდა ვასწავლოთ, რომ ის თუ კი მას კარგად არ ესმის, შეუძლია დავატებით შეკითხვა დასვას, ხელიც აიწიოს, გაამეორებინოს მასწავლებელს, მოითხოვოს თვალსაჩინოება და ასე შემდეგ. ან ვერ იყენებენ საკუთარ რესურსებს მაქსიმალურად, იმიტომ რომ არ უყვართ საკუთარი საჭიროებებზე აღიარება და არ უყვართ ამაზე საუბარი. რაც შეეხება სტრატეგიებს, რა სტრატეგიებს მივმართოთ, თუ კი ვერ გაიგოთ თქვენი ნათქვამი, ეცადეთ, რომ ბუნებრივი ჟესტების საშუალებით აუხსნათ ის, ასევე მოახდინოთ ნათქვამის ვიზუალიზაცია, შეიძლება იმიტაცია გააკეთოთ, ან სხვა თანაკლასელს თხოვოთ, რომ მან გააკეთოს და მერე გაამეორებინოთ. და ასევე სასურველია მივცეთ დრო გასააზრებლად, რომ მან მიღებული ინფორმაცია გაიაზროს, გადაამუშავოს და შემდეგ დაგვიბრუნოს უკავშირი. ყოველთვის გამოიყენეთ დადებითი გამომტკიცებელი, იმისათვის, რომ წავახალისოთ მენდაქვეითებული ბავშვი, რომ შემდეგში კიდევ აიწიოს ხელი, დაფასთან გამოვიდეს, პასუხი გაგვცეს და ჩართული იყოს კლასის აქტივობებში. აბრძნობინოთ, რომ მისიას ბოდიში თეა, ალბათ შეიძლება ყველა ჩვენი მსმენელისთვის არ არის მკაფიო, რას გულისხმობს დადებითი განმამტკიცებელი და ესეც რომ განვუმარტოთ. დადებითი განმამტკიცებელი ეს შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, შექება, წახალისება, იქნება ეს, თქვათ, კარგი ქულა, ნიშანი, სტიკერი და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, მეც ძალიან ზუსტად აღნიშნეთ თქვენ და დავამატებ ნებისმიერ შემთხვევაში განმამტკიცებელის გამოყენება მომავალში ამ ქცევის გამეორების ალბათობას ზრდის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ მისაღებ სასურველ ქცევებს მოყვეს ეს წახალისება, იქნება ეს როგორც თეამ აღნიშნა შექება, იქნება ეს ღიმილი, იქნება სიტყვა ყოჩაღ, რომელიც დაადასტურებს ახსნის შემდეგ ვერბალურად იმას თუ რატომ ყოჩაღ იქნება ეს მისთვის სასურველ აქტივობაში ჩართულობა, მაგალითად, დაკვეთილების დასრულების შემდეგ ველოსიპედით სეირნობა თუ მისთვის სასურველი
ნივთის მიღება, რაც განმამტკიცებლად გამოიყენება და ასევე რაიმე ტიპის საკვები, ხო? თუმცა ჩვენ ყველანი თანხმდებით იმაზე, რომ საკვების გამოყენებას ვერ იდებით სასკოლო სივრცეში, ეს ალბათ უფრო სახლის გარემოში მშობლის მხრიდან და ან კანონიერ წარმომადგენლის მხრიდან შეიძლება იყოს გამოყენებული. უბრალოდ გვახსოვდეს ის, რომ ამ ტიპის წამახალისებლების, ანუ განმამტკიცებლების გამოყენება ზრდის ამ ქცევას მომავალში და ამიტომ ყოველთვის იმ სასურველ ქცევებს მოვაყოლოთ ეს განმამტკიცებელი და სხვა გარემოში ნაკლებ სხვა მაგალითად თუ არასასურველი ქცევა ვლინდება ნაკლებად გამოვიყენოთ, რომ შემთხვევით არასწორი ქცევა არ განმტკიცდეს. დავამატე უბრალოდ ია ჩაგეჭერით მადლობა. ასევე ვაგრძნობიროთ, რომ მისი აზრი მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის, რომელშიც იგი ცხოვრობს, რაც არ თქვა დააფიქსიროს თავისი აზრი, შეგვიძლია იგი განვავრცოთ, შევაქოთ ამის გამოც და რა თქმა უნდა, როგორც უკვე ბაიამ ახსენა, უფრო მეტად გამოიყენებს უკვე ამ ხერხებს ბავშვი და უფრო მეტად იქნება ჩართული და უფრო მეტად გაგვიზიარებს საკუთარ შეხედულებებს, ემოციებს, მეტად აიწევს საკლასო ოთახში გაკვეთილის პროცესში ხელს და ასე შემდეგ. ასევე ვასწავლოთ ბავშვს ყველაფერი თავიდან, რასაც თითოეულ ჩვენთანგანი აკეთებს ყოველდღიურად, ხო? ეს უფრო შესაძლებელია საწყის ეტაპზე მშობლებისთვის იყოს რეკომენდაცია, როდესაც ახალი დაწყებული აქვთ რეაბილიტაცია, რომ ბავშვმა ყველაფრის სახელი დაიმახსოვროს, ყველა მოქმედება დაისწავლოს და ასე შემდეგ და ნელა-ნელა ეს ყველაფერი რთულდება. თუმცა საკლასო სივრცეში შეგვიძლია გადმოვიტანოთ იგივე აქტივობებზე, რასაც ყველა მისი თანაკლასელი აკეთებს და არ ყოდეს ეს ჩვენი წინადაქვეითებაში განსაკუთრებით გამორჩეული, რაც შეაჩვეულებსაც და სხვადასხვა მასწავლებელსაც ემართება ხოლმე ჰიპერმზრუნველობას, რასაც ვეძახით, ხო? თანაბრად მოვთხოვოთ მისი შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ის რასაც მის თანაკლასელებს, რომ კოლექტივის იმ თემის წევრად იგრძნოს ბავშვმა თავი აბსოლუტურად. კომუნიკაციაში სირთულეს წარმოადგენს სმენდაზიებულია ბავშვის ასევე ზეპირი ინფორმაციის მიღება და გაგება თავისი სმენის სპეციფიკიდან გამომდინარე და ამაში ყველაფერში ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავს, რომ მოისმინოს, აღიქვას, გაიაზროს და მერე დაგვიბრუნოს უკავშირი, რაც ვის გამოც მერე ძალიან მალე იღლება, ნაკლებად იჩენს უკვე ინიციატივას და ნაკლებად იწევს ხელს, უჭირს მოკლე დროში უკავშირი დაგვიბრუნოს და კითხვაზე მაშინვე ვიპასუხოს, ამიტომ როდესაც რაღაცა კითხვას დაუსვავთ ან მიმართავთ, ვიცოდეთ, რომ რამოდენიმე წამი, რა თქმა უნდა, ეს არნიშნავს, რომ მთელი გაკვეთილი უნდა დაავალოდოთ, მაგრამ რამდენიმე წამი დამივსეთ მას იმისთვის, რომ გაიაზროს, გადაამუშავოს ინფორმაცია და დაგვიბრუნოს პასუხი. და ასევე უჭირთ საუბრისას ნათქვამის მყისიერად გააზრება. ასევე დიდი გარკვეული სირთულეები მისი სმენის მდგომარეობის აისახება, რა თქმა უნდა, მის მეტყველებაზეც, ხო, სმენდაქვეითებულ ბავშვის მეტყველებაზეც. მეტყველების ყველა კომპონენტში შესაძლებელია იჩინოს სირთულე თავი. ეს პირველ რიგში ეს არის გრამატიკული სირთულეები, ანუ წინადადების აწყობენ არასწორად, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ჯერ ქვემდებარეა, მერე შემასმენელია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არასწორი კონსტრუქციით იყენებენ წინადადებებს. რაც შეეხება ბრუნვის ნიშნების, რიცხვის გამოყენებას, აქაც არასწორად იყენებენ უმეტეს შემთხვევაში, რაც მათი სმენიდან გამომდინარეც არის, იმიტომ ქართულ ენაში მოგეხსენებათ, რომ ბრუნვის ნიშნები, რიცხვის ნიშანი ეს არის სიტყვის ბოლოში და არ არის სიტყვის თავში და ბოლომდე მოსმენა მათ უჭირთ. ან ჩვენც ისე, როდესაც მეტყველებთ, ჩვენ არ შეგვიმჩნევია, მაგრამ ვიწყებთ უფრო ხმამაღლა და წინადადების ბოლოს და სიტყვის ბოლოს ჩვენი ხმა უფრო დაგვდება, ხო? შესაბამისად, სმენდაქვეითებულ ბავშვს უჭირს, რომ ბოლომდე მოგდიოს და როდესაც დაბოლოებები ბოლომდე მოისმინოს, რაც შემდეგ უკვე მის მეტყველებაშიც გადადის. ასევე რთული წინადადებების გამოყენება, ჩამოყალიბება ძალიან დიდ სირთულეს წარმოადგენს მათთვის. სირთულეა ფონოლოგიური მიმართულებითაც სამეტყველო ბგერების გამოთქმა, არასწორი გამოთქმა აქ ძალიან ხშირად, ხმის თავისებურებები, თქვა ზოგი შეიძლება იყოს ძალიან ხმამაღლა, კივანახმით საუბრობდეს, ვიღაცა უფრო დაბალი ბოლხი და გულმკერდის მიერი ხმით საუბრობდეს, ესეც სმენის დაქვეითების ხარისხზეა დამოკიდებული. შესაძლებელია სიტყვაში ასო ბგერები გამოტოვოს, მარცვლები გამოტოვოს ან გადაადგილოს. ასევე სემანტიკას რაც შეეხება გააჩნიათ მწირი ლექსიკური მარაგი, უჭირთ გადატანითი მნიშვნელობის მქონე სიტყვების, ესეთი ფრთიანი ფრაზების მნიშვნელობის გაგება, სიტყვის სხვადასხვანაირი მნიშვნელობის გახსენება, სხვათა მეტყველების გაგება და საკუთარი აზრის გადმოცემა
და ასევე მსჯელობა და წარმოსახვითი საუბარი, ესე ვერბალურად რომ ჩამოაყალიბოს საკუთარი აზრი რაღაცასთან დაკავშირებით, ეს სირთულეს წარმოადგენს უმეტეს შემთხვევაში. და ასევე პრაგმატიკასთან პრობლემა აქვს, როდესაც ენის ან ჟესტების მოცემულ კონკრეტულ კონტექსტში ან სიტუაციაში გამოყენება უჭირთ ხოლმე. ეს რაც ჩამოვთვალე, არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ყველას მენადაქვეითებულ ბავშვს ესე აქვს. ყველა ადამიანი ვიცით, რომ ინდივიდი არის და ჩვენც განსხვავდებით ერთმანეთისგან, თუმცა ეს სირთულეები, რაც ახლა მოვიხსენიე, უმეტესად ახასიათებთ ხოლმე, თუმცა არა ყველას, რა თქმა უნდა, და არა ყველა. და ძალიან ისეთ მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხს შეეხეთ. ესე ნებისმიერ შემთხვევაში, განსაკუთრებით ახლა შეიძლება ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლებმა დაინახონ ეკრანზე წარმოდგენილი და თქვენ რაზეც საუბრებდით ეს კონტექსტი მათ საგანთან ყველაზე ახლოს, თუმცა ალბათ ყველა საგნისთვის თანაბრად და ყოველდღიური კომუნიკაციისთვისაც თანაბრად მნიშვნელოვანია ეს საკითხები ყველგან, სადაც ჩვენ მეტყველების სახით ან თხრობითად გვიწევს ინფორმაციის გაზიარება და ყველა შემთხვევაში ალბათ მასწავლებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია გქონდეს ამაზე ინფორმაცია, რომ ეს არ არის მისი მაგალითად ქართულის მომზადების ნაკლები ძალისხმევით და ნაკლები მეცადინეობით განპირობებული და ეს სწორედ სმენის სირთულით, სმენის გარკვეული ხარისხის დაზიანებით არის განპირობებული ამის დაზუსტება, მინდა და უბრალოდ იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ. მადლობა, ბაია. და სტრატეგიები, რა სტრატეგიებს შეიძლება მივმართოთ სმენადაქვეითებულ ბავშვთან კომუნიკაციის დროს? პირველ რიგში უნდა დავამყაროთ მზეერთი კონტაქტი, რომ დავწმუნდეთ გვისმენს, სანამ დავიწყებთ საუბარს. მნიშვნელოვანია ჩვენ და ბავშვის გაზიარებული ყურადღება, რომ ორივე კონცენტრირდეთ ერთსა და იმავე სიგნალზე, ერთსა და იმავე თემასთან დაკავშირებით. წავახალისოთ ბავშვის მეტყველების ნებისმიერი მცდელობა, გავახმოვანოთ თითოეული მოქმედება და საგანი მოვლენა, რასაც რისკენაც ბავშვი მიმართავს ყურადღებას. შესაძლებელია გამოვიყენოთ ბუნებრივი ჟესტები, თუ კი რა თქმა უნდა კლასიკური ჟესტები ვიცით და ბავშვმა იცის დავამყარებ ჩემს ვერბალურ მეტყველებას, მაგრამ ნებისმიერ პედაგოგს შეუძლია გამოიყენოს ბუნებრივი ჟესტები, რომ გავაგებინოთ რაზე არის საუბარი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ბავშვმა სწორად გაიგოს, რას ვითხოვთ მისგან და რა ინფორმაციას გადავცემთ, ხომ? დავუსვათ დამაზუსტებელი კითხვები, რომ დავწმუნდეთ, სწორად ბოლომდე მოგვისმენთ და სწორად გაიგო გადაცემული ინფორმაცია. ასევე მივცეთ, რომ რათა თავადაც გვიპასუხოს, ამ შემთხვევაში თუ კი კითხვას ვაკეთებ პაუზას, როგორც უკვე ვახსენეთ რამოდენიმე წამი და მერე შეიძლება მithon მოდელირებით ან სხვა მეთოდებით მივახვედრო, რას ვითხოვდი ამ ბავშვისგან. თქვენი მეტყველება უნდა იყოს დინჯი, ზომიერი ტემპით, ოდნავ შეიძლება გამღერებით, რომ ბავშვმა პროსტად ბავშვის აპარატმა დაიჭიროს თქვენს მიერ გადაცემული სფერითი სიგნალები და სწორად მოხდეს გადაცემა და გადამუშავება შემდგომ. ასევე ემოციურად უნდა იყოს გაფორმებული და არასოდეს არ ვესაუბროთ ხმამაღლა და ყვირილით. ეს შეიძლება პირველ რიგში რომ აგრესია აღიქვან ბავშვებმა და ასევე გვახსოვდეს, როდესაც ჩვენ ყვირი ვართ და ხმას ვუწევთ. ხმას ვუწევთ ხმოვნების ხარჯზე. მაგრამ ის თანხმოვნები ვერანაირად ვერ წამოიყვირებთ თქვენს ბგერას ხმამაღლა. რამდენად ვერც ბგერას ვერ წამოიყვირებთ ხმამაღლა. ხმა აძლიერებს ხმოვან ბგერებს. და თუ კი შევეცდებით რომ გავიაზროთ, ხმოვან ბგერებს გადააქვს ხმოვანი ინფორმაცია, მაგრამ თვითონ ინფორმაცია, რისი თქმა გვინდა და გადააქვს თანხმოვან ბგერებს. შესაბამისად, აზრი არ აქვს, როდესაც სმენადაზიანებულ ადამიანს მიმართავთ ხმამაღლა ყვირილით საუბარს. მგონი ყველა აქ ყოფისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ გააჟღერეთ, არა მხოლოდ ბავშვებთან კომუნიკაციის დროს, მაგალითად ხანდაზმულ ადამიანთან, რომელსაც ასაკობრივი განვითარების რეგრესიის ფარგლებში აქვს სმენის სირთულეები, ალბათ აი ყოველდღიური კომუნიკაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ. თეა, მადლობა ამისთვის. მადლობა, ბაია. ასევე გარდა იმისა, რომ მეტყველება უნდა იყოს დინჯი, უნდა არ ვესაუბროთ ყვირილით, შევეცადოთ ვასწავლოთ ისეთი სიტყვები, რომელიც ყველაზე მეტად სჭირდება ყოველდღიურ საქმიანობაში და შემდეგ ვასწავლოთ წინადადებები. ეს რაც შეეხება ყოველდღიურ საქმიანობას, მაგრამ თუ კი ჩვენ საგანზე გადმოვიტანთ პროექციას,
და ჩვენი საგნიდან გამოვათ, ანუ დავასწავლოთ ის ძირითადი ტერმინოლოგია, რომელიც ჩვენი საგნის ათვისებისთვის მას სჭირდება. ვასწავლოთ ამ სიტყვების მნიშვნელობა, ეს სიტყვები შემდეგ რაც შეიძლება მეტჯერ გამოვიყენოთ სხვადასხვა წინადადებებში, რომ ბავშვმა დაისწავლოს ჩვენი საგანი და ის ტერმინოლოგია, რაც მას სჭირდება ჩვენი საგნისთვის, ხო იქნება ეს ქართული, ბიოლოგია, ფიზიკა და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერს ვმარტივებთ და მერე ნელა-ნელა ვართულებინებთ. არ ისაუბროთ მხოლოდ მარტივი და ნაცნობი სიტყვებით აგებული წინადადებებით. თუ კი ყოველთვის ბავშვს ესაუბრები, ანუ მიუდგებით ესე რომ სმენადაქვეითებული ბავშვი არის, მას არ აქვს შესაბამისი ენობრივი კომპეტენციები, რა თქმა უნდა, ჩვენს ლექსიკასაც შედარებით ვამარტივებთ, რომ მისთვის გასაგები იყოს რაზე ვსაუბრობთ, მაგრამ თუ კი სულ ამას გავაკეთებთ და სულ გავამარტივებთ ჩვენ მეტყველებას, მაშინ ბავშვის მეტყველება და ლექსიკა ვერ განვითარდება, იგი ვერ დაისწავლის ახალ სიტყვებს. ამიტომ სასურველია აქაც, რომ მივაწოდოთ ის გამარტივებული მეტყველებასთან ერთად ახალი სიტყვები დავასწავლოთ, ცოტა გავართულოთ სიტყვების წინადადებების კონსტრუქციები, რომ ბავშვის ლექსიკაც განვითარდეს და უფრო მდიდარი გახდეს და უფრო ნათლად შეძლოს მან საკუთარი აზრების გადმოცემა და ჩამოყალიბება, ხო? რაც შეეხება სწავლების სტრატეგიებს, სასურველია, რომ მასწავლებელს, რომელიც სმენადაქვეითებულ ბავშვს ასწავლის, ჰქონდეს ზოგადი წარმოდგენა მოსწავლის სმენის დარღვევის და თავისებურების შესახებ. ხო, რა ხარისხის სმენის დაქვეითება აქვს, თუ კი ეს გვეცოდინება, უკვე და იმ ცხრილებსაც გავხსენებთ, გვეცოდინება რა რისი გაგება და მოსმენა შეუძლია მას, ხო? საიდან უნდა დაუდგე, როდესაც ვესაუბრები, ეს ყველაფერი ძალიან დიდ მნიშვნელობა აქვს სმენადაქვეითებული ბავშვისთვის. სასურველია, რომ საუბრის დროს უყურებდეს სახეში მოსწავლეებს და არ ისაუბროთ დაფისკენ შებრუნებულმა. როდესაც ხსნით ახალ მასალას, უნდა აკონტროლოთ, სად გახართ სმენადაქვეითებულია ბავშვთან მიმართებაში. ახლა, როდესაც საუბრობთ, რომ ბავშვმა უნდა ბაგეებზე დააკვირდეს მასწავლებელს, რომ კარგად ესმოდეს, რა თქმა უნდა, ყველა მასწავლებლას დარწმუნებული ვარ, გაუჩნდება კითხვა, კი, მაგრამ დანარჩენ ბავშვებთან რა ვქნა, ვიღაცას ხო სჭირდება რომ მიივიდე? რა თქმა უნდა. თუ კი ყავთ სმენადაქვეითებული ბავშვი, ეს ანიშნავს, რომ მის მერხთან უნდა იყოთ ყოველთვის ესე დამდგარი, ხო? კლასშიც უნდა იმოძრაოთ, სხვა ბავშვებთანაც უნდა მიხვიდეთ, უბრალოდ უნდა გახსოვდეთ, რომ როდესაც ახალ მასალას ხსნით, სმენადაქვეითებული ბავშვი საჭიროებს იმას, რომ ბაგეებზე დაგაკვირდეთ, რომ ახლოს იდგეთ მასთან და გაითვალისწინოთ ეს. მაგრამ სხვადასხვა არის სიტუაციები, როდესაც რა თქმა უნდა კლასშიც იაროთ და სხვა ბავშვებსაც უნდა მიაქციოთ დანაბარი ყურადღება. ასევე სასურველია, რომ ახდენდეთ გაკვეთილის ვიზუალიზაციას, ასახსნელი მასალა გამდიდრებული იყოს თვალსაჩინოებით იქნება ეს ფოტოები, სურათები, პლაკატები, შესაძლებელია ვიდეო მასალაც კი გქონდეთ შეტანილი და გამოკითხვის დავალების მიცემის დროსაც იგივე გამოვიყენოთ, ხო? ასევე სასურველია, რომ პერიფრაზი გავუკეთოთ მთავარ აზრს, თუ კი ცოტა რთული კონსტრუქციის წინადადება, უფრო გავამარტივოთ და მარტივად გადავცეთ სმენადაქვეითებულ ბავშვს, დააკომენტაროთ თანაკლასელების მიერ ნათქვამი და გავუკეთოთ მათ ნათქვამსაც პერიფრაზი, რომ ბავშვმა გაიგოს რა უპასუხა მისმა თანაკლასელმა. თუ კი ვიდეო მასალას იყენებთ გაკვეთილის პროცესში ახალი მასალის ახსნისას, სასურველია, რომ გქონდეთ სუბტიტრებიანი ვიდეო, ან წინასწარ გქონდეთ ამობეჭდილი ამ ვიდეოს წერილობით თქვათ აღწერა, რომელსაც წინასწარ გააცნობთ ბავშვს, დაიხმართ მშობელს, სპეცმასწავლებელს და შეიძლება ბავშვმა წინასწარ ნახოს კიდევაც ეს ვიდეო სახში, რომ თანაკლასელებთან ერთად მერე მოხდეს ამ ვიდეოს განხილვა და ბავშვმა ბოლომდე გაიაზროს, რაზე იყო საუბარი. ასევე არ დაგავიწყდეთ შუქის ანთება, როდესაც ვიდეო მასალა დასრულდება, რომ ბავშვმა ბაგეებზე დაკვირვებაც შეძლოს და ჩართული იყოს. ასევე უნდა უზრუნველყოთ თანაკლასელების, მათი მშობლების და სხვა სპეციალისტების ინფორმირებულება სმენადაქვეითებული თანაკლასელის სირთულეების და საჭიროებების შესახებ. საკლასო ოთახის მოწყობა სხვადასხვა ასპექტების გათვალისწინებით, როგორც უკვე ვახსენეთ, წრეზე ან ნახევარწრეზე მერხების განლაგება ძალიან კარგი არის გარკვეულ სიტუაციებში, რა თქმა უნდა, ყოველ ჯერზე შეიძლება ეს არ გამოვიყენოთ, თუმცა თუ საკლასო ოთახი ამის საშუალებას გვაძლევს, ძალიან კარგი იქნებოდა. ასევე საკლასო აქტივობების დროს წესები რო შეიმუშავოთ კლასთან და სმენადაქვეითებულ ბავშვთან ერთად, რომელსაც აუცილებლად მიყვებით და დაიცავთ და
გავითვალისწინოთ საგაკვეთილო პროცესში, რომ მიმართოთ სახელით იმას, ვინც საუბრობს და გაიმეოროთ მისი ნათქვამი. სმენის დარღვევის მქონე მოსწავლეს მეტი დრო მივცათ ინფორმაციის გადასამუშავებლად და გასააზრებლად და პასუხის დასაბრუნებლად. ჯგუფური აქტივობის დაგეგმისას უნდა გაითვალისწინოთ, ვისთან ერთად მოხვდება თქვენი ბავშვი ჯგუფში, რომ ის არ დაიკარგოს, ან არ იყოს ისე, რომ არაფერი მას არ ევალებოდეს. და ასე შემდეგ, ხო, სასურველია მეტად ლოიალურ თანაკლასელთან ერთად იყოს, რომელიც მას დაეხმარება, უფრო გააქტიურებს და ჩართავს ამ ჯგუფურ აქტივობებში. და დარწმუნდით, რომ მოსწავლემ გაიგო თქვენი ინსტრუქციები, როგორც ზევით ვახსენე, ხშირი არის ხოლმე თავიდან არიდების მიზნით. ბავშვმა შეიძლება გითხრათ, რომ კი გავიგე ყველაფერი, მაგრამ როგორც კი ჩაეკითხებით, მიხვდებით, რომ მას არ აქვს ეს ინსტრუქცია გააზრებული და კარგად მოსმენილი. ასევე სასურველია, რომ ჩანაწერების გაკეთება ასწავლოთ, მოკლე ჩანაწერების და მნიშვნელოვანი ინფორმაციის გამოყოფა, დავიცვათ მანძილი, შორს არ დაუდგეთ ძალიან შორს, როდესაც მას მივმართავთ და თავი შევიკავოთ ოთახში გადაადგილებისგან ახალი მასალის დროს. ასევე ძალიან ხშირია ხოლმე, რომ როდესაც საუბარი არის ბაგეებზე, ამ ბაგეებიდან ამ მოკითხვაზე, შეიძლება მასწავლებელი ან ნებისმიერი სხვა ადამიანი ფიქრობს, რომ რაც უფრო არტიკულაციას უფრო მეტად გამოიყენებს, უფრო კარგად გაიგებს მენადაქვეთებული ბავშვი. არავითარ შემთხვევაში ესაუბრეთ ჩვეულებრივი ხმით, ჩვეულებრივი არტიკულაციით, არ გამოიყენოთ გადაჭარბებული არტიკულაცია. ახლა რაც შეეხება ტექნიკურ საშუალებებს, რომლებიც შესაძლოა დაგეხმარონ საგაკვეთილო პროცესის წარმართვაში და თუნდაც ის შეზღუდვები, რომელიც ზევით ვახსენე, კლასში გადაადგილება და მოძრაობა, ეს შეზღუდვები უკვე მოხსნილი გქონდეთ, არის ასეთი ტექნიკური საშუალებები, რომელიც როჯერ პენი და აუდიო ლინკი, რაც საშუალებას აძლევს მასწავლებელს, რომ კლასშიც იაროს და მისი ხმა პირდაპირ მიიღოს ბავშვის სასმენმა აპარატმა ან კოხლეარულმა იმპლანტმა. მასწავლებელს სხეულზე უმაგდება გადამცემი მიკროფონი, ის ჩვეულებრივად საუბრობს, მიკროფონის შესაბამისი მიმღები მაგდება ბავშვის სასმენ აპარატზე თუ კოხლეარულ იმპლანტზე და ბავშვი ისმენს მხოლოდ მასწავლებლის საუბარს და ეს დანარჩენი ხმაური სხვა ბავშვების საუბარი და ასე შემდეგ გაიფილტრება და არ უშლის ხელს მოსმენაში. დამეთანხმებით, რომ თქვენთვისაც, ბავშვისთვისაც საკმაოდ კარგი მოწყობილობა არის, ასე ვთქვათ, და სასურველი იქნება, თუ კი ამას რა თქმა უნდა ეს მშობლის ვალდებულება და სურვილია, რომ მშობელმა შეუძინოს მსგავსი აპარატი, თქვენ კი ბევრ შეზღუდვას თავიდან აგაცილებდათ. რაც შეეხება ოქროს წესებს, რაც უნდა გახსოვდეთ, როდესაც ყავთ სახლში, მაგალითად, კლასში კოხლეარული იმპლანტის მქონე ბავშვი, ეს მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ მაგნიტი თუ კი ჩამოვარდა, გადამცემი არ მუშაობს და ბავშვს არაფერი არ ესმის. ასევე თუ კი აპარატზე ნათურაა ციმციმ და წითლად ან მწვანედ, აპარატის ბატარეა ჯდება, საჭიროებს გამოცვლას და უნდა გამოიცვალოს ის ბატარეა და იმ შემთხვევაში ბავშვი ისევ არ ესმის. ასევე უნდა დავიცვათ აპარატი გარეზე მოქმედებიდან იქნება ეს მექანიკურად თქვა დარტყმა ან წყალის ხმის ხმა, რომ არ გაფუჭდეს და ბავშვს აპარატი არ დაუზიანდეს, იმიტომ რომ მერე ამის გაკეთება საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ასევე სასურველია, რომ გამოიყენოთ პულტი, რომლის მოხმარებაც შესაძლებელია მშობელი დაიხმაროთ, რომელიც გასწავლით, როგორ შეიძლება ამ პულტის გამოყენება, რაც საშუალებას მოგცემთ, რომ აპარატში ხმას აუწიოთ ან დაუწიოთ, ან მიკროფონი გააძლიეროთ, რომ უფრო მკვეთრად აღიქვას ბგერები. და არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც სპეციალისტები ეძახით ეს ყურის განიავებას, რაც ნიშნავს, რომ ბავშვი, რომელიც აქტიურად ჩართულია გაკვეთილის პროცესში ისმენს და ეს მოსმენა მისგან ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს, მივცეთ საშუალება, რომ თუნდაც ცოტა ხანი გამორთოს აპარატი მოიხსნას, ყური გაანიავოს, დაასვენოს, ასე ვთქვათ, გონება და ცოტა მოგვიანებით ისევ ჩართოს აპარატი და მაქსიმალურად ჩართული იყოს საგაკვეთილო პროცესში. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ისეთი სტრატეგიები, რაც მეტყველების განვითარებისთვის გვჭირდება ჩვენ სპეციალისტებს, მაგრამ თქვენც აქტიურად შეგიძლიათ გამოიყენოთ საგაკვეთილო პროცესში. ერთ-ერთი არის მაგალითად აკუსტიკური ხაზგასმა, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მნიშვნელოვანი ტერმინი, მნიშვნელოვანი სიტყვა ხაზგასმით, უფრო მკვეთრად, უფრო ხმამაღლა გამოვთქვათ, რომ ბავშვს ყურადღება მისკენ წარმართოს, ყურადღება მიაქციოს, მოისმინოს და დაიმახსოვროს.
ასევე აუდიტორიული სენდვიჩი შეგვიძლია გამოვიყენოთ, რაც ბავშვს მოსმენის სამ შესაძლებლობას აძლევს. ერთია, რომ ვერბალურად ვიჟღერებ, შემდეგ ვერბალურ გაჟღერებასთან ერთად გავამყარებ ამას სურათით ან ჟესტით და ბუნებრივი ჟესტით ან მითითებით და მესამე არის თუ კი ჟესტსაც ფლობს ბავშვი, ვერბალურად გაუჟღერო და ბუნებრივი კლასიკური ჟესტითაც ეს ყველაფერი ვაჩვენო, ხო? გამოვიყენოთ მშობლები როგორც მოდელები, დავაზუსტოთ დამაზუსტებელი კითხვებით, გაიგო თუ არა ბავშვმა ინფორმაცია, საბოტაჟირება მოუწყოთ, ხო, გამოვიწვიოთ რაღაცა შეიძლება არასწორად ვთქვათ და აბა მოგვისმენდა თუ არა და თუ გაასწორებს ჩემს არასწორ ნათქვამს. გავაკეთოთ პერიფრაზირება, თუ კი რთული არის ბავშვისთვის მიღებული ინფორმაცია უფრო მარტივი ფრაზით ვთქვათ, ან პირიქით შეიძლება მარტივი უფრო გავართულოთ, ხო, ბავშვის ინდივიდუალური საჭიროებიდან გამომდინარე. გავიმეოროთ, მიბაძვის მეთოდი გამოვიყენოთ, თუ კი მისთვის არ არის ეს კარგად აღქმადიან ვერ გაიგო, შეიძლება თანაკლასელს ვთხოვოთ, რომ გაიმეოროს და მოდელირება გაუკეთოს ამ დავალებას, ხო? გავრცობა და გაფართოება გამოვიყენოთ, ანუ თუ კი პასუხი დაგვიბრუნა ბავშვმა მარტივი ორსიტყვიანი წინადადებით, გავიმეორებთ იგივე წინადადებას, ოღონდ ვამატებთ ახალ სიტყვებს, უფრო ვრცლად ვემაშვებით, ვრცლად ვეუბნებით და შემდეგ ჯერზე უკვე თვითონაც ამდენიმე გამეორების შემდეგ თვითონ ბავშვიც მიხვდება, რომ მოკლე პასუხი არ არის საკმარისი და უფრო ფართო წინადადება უნდა გამოიყენოს, ხო და ნელა-ნელა ამის უნარიც გამოუმუშავდება. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგია არის პაუზა, დაყოვნება, რამოდენიმე წამიანი, რომ ბავშვს მივცეთ საშუალება ეს ინფორმაცია უცბად გადამუშავოს და დაგვიბრუნოს უკავშირი და პასუხი. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სმენადაქვეითებული ბავშვი ყავს სკოლაში, უნდა გვახსოვდეს, რომ ამ ბავშვთან მუშაობა ყველას ვალდებულება არის და არა მხოლოდ თქვა სპეცპედაგოგის, ან არა მხოლოდ საგნის მასწავლებლის და არა მხოლოდ მშობლის. ყველაზე ეფექტური იქნება მხარდაჭერა ბავშვისთვის, თუ კი მასწავლებელი, საგნის მასწავლებელი და მშობელი, საგნის მასწავლებელი და ინკლუზიურ განათლებაში ჩართული სხვა სპეციალისტები, როგორც საერთოდ სპეცმასწავლებელი, ფსიქოლოგი, ჟესტის თარჯიმანი, ჟესტის სპეციალისტი, მშობელი და ბავშვის ინკლუზიურ განათლებაში ჩართული სხვა სპეციალისტი, სკოლის მიღმა სხვა სერვისების მიმწოდებელი ორგანიზაცია, იმიტომ რომ უმეტესად ეს ბავშვები დადიან, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ცენტრებში, თერაპიებს იღებენ და თუ კი ეს ინფორმაცია მათგანაც მივიღებთ რაღაც გარკვეულ ინფორმაციებს და გაუზიარებთ ერთმანეთს, წაგვადგება აუცილებლად სწავლის პროცესში, ასევე ოჯახის ყველა წევრი და არა მხოლოდ დედა, მეგობრები, თანაკლასელები და მათი მშობლები ყველანი გავერთიანდებით მოსწავლის საჭიროებისა და მისი მხარდაჭერის მიზნით და ვითანამშრომლებთ. იმისათვის, რომ ბავშვებმა თვითონ სმენადაქვეითებული ბავშვები რა სტრატეგიებს იყენებენ. გამეთანხმებით, რომ რაღაც გარკვეულ კრიტიკულ სიტუაციებში ყველას ჩვენთაგანს გვაქვს გარკვეული სტრატეგია, როგორ გადავლახოთ ეს ბარიერი, ხო, ამას სირთულე. ასევე სხვადასხვა სტრატეგიებს იყენებენ სმენადაქვეითებული ბავშვები, იმისათვის, რომ უკეთესად მოისმინონ და მიიღონ მაქსიმალური ცოდნა. რა სტრატეგიები შეიძლება იყოს ეს? ეს არის მასამეთყველო მანძილის შემცირება, ანუ უფრო ახლოს მოვლენ მოსაუბრესთან. და ფონური ხმაური რო შეამცირონ, შეიძლება ითხოვონ გამორთოს, თქვათ ტელევიზორი და ასე შემდეგ, ან კარიბი მივხუროთ, რომ გარედან შემოვალმა ხმამარ შეუშალოს ხელი. ასევე იმის გაცნობიერება, სად განლაგდებიან, წინ დაჯდება, წინამორბედზე თუ უკან დაჯდება, თვითონაც ძალიან ხშირად ეს შეიძლება ძალიან კარგად მოახერხოს. ხმისკენ, მოსაუბრისკენ კარგი ყურით შემოტრიალება, ანუ იმ ყურით, რომელზეც აპარატი უკეთია, სასმენი აპარატი, კოხლეარული იმპლანტი. ნორმალურობის ხაზგასმა, რომ ყველაფერი კარგად გვაქვს, მესმის, ყველაფერში შემიძლია ჩართული ვიყო, სმენის დაქვეითების იგნორირება, არ აღიარება, რომ რაღაც სირთულესთან აქვს ადგილი, სმენის დაქვეითების შესახებ ინფორმაცია შეიძლება თავადაც მოიძიონ, ან თავი არიდონ სმენის დაქვეითებასთან ასოცირებულ სიმბოლოებს, თავი მოიკატუნონ, რომ ვითომ მოისმინეს და გაიგეს და მოითხოვონ, რომ სწორად გაუმეორონ და გასაგებად უთხრან, ან ძალიან ხშირია ხოლმე იუმორის და თვით ირონიის გამოყენება საკუთარ მდგომარეობასთან მიმართებაში. რო შევაჯამოთ სმენის პრობლემის სპეციფიკიდან გამომდინარე,
სმენელაქვეითებულ ბავშვებს შეიძლება დაჭირდეს სმენის დამხმარე ტექნიკური საშუალება, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, და ასევე ჟესტებით გამყარებული ვერბალური მეტყველება, ჟესტური ენის სწავლება და სპეციალური ტრენინგი მეტყველებაში, მოსმენაში და ბაგეებიდან ამოკითხვაში. როგორც ზევით უკვე თქვით, რომ შესაძლებელია იყოს ეს შემთხვევები, როდესაც კოხლეარული იმპლანტი საერთოდ უკუჩვენებადი იყოს და არ ხდება მისი ამ ოპერაციის ჩატარება, ან კოხლეარული იმპლანტაცია ჩატარებულია, მაგრამ გარკვეული სხვადასხვა ფაქტორების გამო არ წამოვიდა მეტყველება, ან მეტყველების გარჩევადობა არის სირთულე სმენადაქვეითებული ბავშვისთვის, ამ შემთხვევაში მიმართავთ ალტერნატიული კომუნიკაციის საშუალებებს და პირველ რიგში სმენადაქვეითებულ ადამიანთან მართვაში ეს არის ჟესტური ენა. ჟესტური ენა ეს არის ვიზუალურ სივრცითი ენა, როდესაც ინფორმაციის კოდირება ხდება ხელებით, სახის გამომეტყველებით, სხეულისა და თავის განლაგებით და ეს ენა აღიქმება მხედველობით. ჟესტური ენა ასევე მოიცავს დაქტილურ ანბანს. დაქტილური ანბანი ეს არის თითებით გამოსახული, თითების გარკვეულ პოზიციაში დაფიქსირებით, სხვადასხვა ასობგერების გამოსახვა. ერთ-ერთი მიმართულება ასევე ბილინგური სწავლება, რაც გულისხმობს ჟესტურ ენასთან ვერბალურ სწავლებასაც, კითხვის და წერით გამყარებულ სწავლებასაც. და სპეციალისტები, გარდა სპეცმასწავლებლის და ფსიქოლოგის, რომელიც სკოლაში ისედაც ყავს ინკლუზიური განათლებაში თუ ჩართულ სკოლაში, ასევე მნიშვნელოვანია დამხმარე სხვა სპეციალისტები, ეს არის ჟესტური ენის სპეციალისტი და ჟესტური ენის თარჯიმანი. ჟესტური ენის სპეციალისტი ეს არის შესაბამისი კომპეტენციის მქონე ადამიანი, რომელიც ფლობს ჟესტურ ენას და ასწავლის სმენადაზიანებულ, სმენადაქვეითებულ ბავშვს ამ ენას. ხოლო ჟესტური ენის თარჯიმანი ეს არის ადამიანი, რომელიც შესაბამისი კომპეტენციის ადამიანი, რომელიც ფლობს ჟესტურ ენას და გაკვეთილის პროცესში ახდენს სინქრონულ თარგმანს. ჟესტური ენის თარჯიმანს არ ევალება მასალის ახსნა, ადაპტირება და ასე შემდეგ. მისი მოვალეობა მხოლოდ თარგმნოს მასწავლებლის ნათქვამი ჟესტურად და სმენადაქვეითებული ბავშვის ნათქვამი ვერბალურად. ასევე და რეკომენდაციები თუ კი კლასში არის ჟესტური ენის თარჯიმანი, სასურველია რომ მასწავლებელი ესაუბრებოდეს მოსწავლეს და არა თარჯიმანს. თარჯიმანს წინასწარ მივაწოდოთ ინფორმაცია იმ ახალი სიტყვების ან თემების შესახებ, რაც უნდა გავიაროთ, რომ მან გარკვეული ტერმინები, სიტყვები, ცნებები დაამუშავებინოს ბავშვს და გაკვეთილის პროცესში არ დასჭირდეს ამის დამატებით განმარტება და ამაში დრო არ დაკარგოს, ხო? ასევე წერილობითი დავალების მიცემისას თარჯიმანი აუცილებლად დგას დაფასთან, რათა ერთდროულად მიაწოდოს ნაწერის და დაფაზე დაწერილის თარგმანი. რო შევაჯამოთ დღევანდელი დღე, რაზეც ვისაუბრეთ, სმენადაქვეითებული ბავშვები სწავლობენ საჯარო სკოლებში და ამისთვის მათ სჭირდებათ პირველ რიგში მათ საჭიროებებზე მორგებული ფიზიკური გარემო. კარგი აკუსტიკა ოთახში, ბევრი ვიზუალური მასალა, მეტი დრო დავალებისთვის, წინსწრების სწავლება და კარგად ინფორმირებული და მხარდამჭერი მასწავლებლები, თანაკლასელები და მშობლები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. სადღერ ახლა თქვენს კითხვებს ვუპასუხებ. თეა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ესეთი ინფორმაციული ვებინარისთვის და იმ ძალიან ბევრი პრაქტიკული მაგალითისთვის, რომელიც მოგვიყვანეთ იმის გასამტკიცებლად, რომ ბევრად უფრო მარტივად გაგვეგო და დაგვენახა ის, რაზეც საუბრობდით, იმიტომ რომ ნამდვილად ცოტა რთული წარმოსადგენია ის ყველაფერი, ესე მხოლოდ წარმოსახვის ხარჯზე და ამ თქვენი პრაქტიკული მაგალითებით გაგვიმყარეთ თქვენ ეს ყველაფერი. გადავავლე ჩატს თვალი და ძირითადად არის უფრო მეტად ტექნიკური სახის შეტყობინებები შემოსული, თუმცა ნაკლებად კითხვების სახით. ერთადერთი საუბარია, ერთ-ერთი სავარაუდოდ გვესაუბრებიან დადებით გამტკიცებელზე, რომ საუბრობდით ამ დროს შემოსული კითხვა სოციალური თუ გადაცვლადი, ორივე განმამტკიცებლის სახლია. მეგობრებო და შესაბამისად ორივე შეიძლება იყოს გამოყენებული როგორც სოციალური, როგორც არის აი ეს შექება, ღიმილი, ტაში თუ ასე შემდეგ, ასევე გადაცვლადი, რომელიც დაგროვებით კი ბატონო, თვალსაჩინო სტიკერები, დაგროვებითი სისტემა, ჟეტონები, სტიკერები, რომლებიც შემდეგ რაღაცა ჩვენთვის სასურველში გადაიცვლება, იქნება ეს აქტივობა, ნივთიერი განმამტკიცებელი თუ ასე შემდეგ.
თუ რაიმე კითხვა გაქვთ ამ ეტაპზე არ არის სხვა საკითხთან დაკავშირებით შემოსული შეკითხვა ჩატში ძირითადად მადლობით შემოიფარგლებიან ჩვენი მსმენელები რაც ბუნებრივია რომ ძალიან გვახარებს შეგვიძლია მოკლედ ამის ფონზე რომ დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა კიდევ ერთხელ ყველას ძალიან დიდი მადლობა დასწვებისთვის, ვიცით რომ ახლახანს დაუბრუნდით შეგულებებიდან აქტიურ სამუშაო პერიოდს და ჩვენც გვინდა რომ სწავლის დაწყებამდე მაქსიმალურად ვეცადოთ რომ მოვახდინოთ მსგავსი საინფორმაციო შეხვედრებით თითოეული თქვენგანის და თემით დაინტერესებული სხვა პირების მხარდაჭერა გავაგრძელებთ როგორც დასაწყისში აღვნიშნე სხვა ახლოს აი ამ საკითხებთან და ზოგადად ინკლუზიურ განათლებასთან ახლოს ყოფ თემებზე საუბარს მსგავსი ტიპის საინფორმაციო შეხვედრებით კვლავ დაადევნეთ თვალი ჩვენ სოციალურ ქსელს თეა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა რომ ეს ინფორმაცია ასე ნაყოფმისარაოდ ამომწურავად და საინტერესოდ გაუზიარე აუდიტორიას. დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ რომ ყველაფერი ის რაზეც საუბრობდით გამოვიყენოთ პრაქტიკაში აქტიურად. მშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შევეცადე რაც შეიძლება მოკლე დროში მაქსიმალური ინფორმაცია ჩამეტიე. თუ კი სრული გექნებათ, შეგვიძლიათ მოგვართოთ უფრო მთელი ინფორმაცია. დიდი მადლობა, როგორც იცით, ჩვენს ცენტრში, ანუ ინკლუზიური და სპეციალური განათლების ხარდამჭერ ცენტრში ხორციელდება ფსიქოსაგანმანათლებლო შეფასებისა და კონსულტირების მომსახურება. შესაბამისად, ჩვენი ცენტრის ის თანამშრომელი, რომელიც სმენასთან დაკავშირებით საკონსულტაციო მომსახურების მიღებაზე შემოსულ მომართვებზე ახდენს რეაგირებას არის თეა და თუ ჩვენთან შემოვა სკოლიდან მსგავსი ტიპის მომართვა, რა თქმა უნდა, მშობლის თანხმობის შედეგად თეა ჩაერთვება ამ საკონსულტაციო მომსახურებაში და სკოლას მოსწავლეს ხარდაჭერას გამოუცხადებს, სკოლას გაძლიერებაში დაეხმარება და მოკლედ ჩვენი რესურსი ამ კუთხით ბუნებრივია, რომ შეგვიძლია გამოვიდეთ. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის.